მოგესალმებით, გადაცემა კამათობა დაგიბრუნდათ. ეს არის პოლიტიკური დებატების სერია, რომელშიც განვიხილავთ საზოგადოებისთვის საინტერესო და აქტუალურ პოლიტიკურ მოვლენებს, ასევე სოციალურ მოვლენებსაც. მე მისი წამყვანი ანა ყაულაშვილი ვარ და ვეცდები გავუძღვე დღევანდელ დებატს. შეგახსენებთ, რომ გადაცემა კამათობა გადის ყოველ ორშაბათს 22 საათზე მისმინეს YouTube პლატფორმაზე. მოგიწოდებთ, რომ უყუროთ ჩვენს ვიდეოებს, გამოგვიწეროთ, ასევე თვალი გვადევნოთ სხვა სოციალურ ქსელებშიც, ეს არის Facebook-ი, Instagram-ი და TikTok-ი და ზოგადად თვალი ადევნოთ მისმინეს შექმნილ პროდუქტს. ასევე გეტყვით, რომ ჩვენი გენერალური სპონსორი არის საქართველოს უნივერსიტეტი და აქვე გეტყვით იმასაც, რომ მთელი მისმინეს ჯგუფის სახელით ვუცხადებთ სოლიდარობას საქართველოს უნივერსიტეტს ბოლო პერიოდში მათ წინააღმდეგ აგორებული პროპაგანდის გამო. მომავალი კი მათია, ვინც წარსულის გააზრებით ხვალინდელ დღეს ქმნის. რაც შეეხება დღევანდელ თემას, დღეს გადავწყვიტეთ, რომ გვემსჯელა ისეთ მნიშვნელოვან თემაზე, როგორიც არის აფხაზეთი და აფხაზეთის დაბრუნება. ჩვენთან სტუმრად არიან გიგა ბოკერია, პარტია ფედერალისტები და პაატა ზაქარიაშვილი, კონფლიქტოლოგი. დიდი მადლობა მოსვლისთვის, ნდობის გამოცხადებისთვის, დროის დათმობისთვის. მგონია, რომ საკმაოდ საინტერესო დებატები შედგება, იმიტომ რომ ძალიან მსუყე, საინტერესო, როგორც უკვე ვთქვი და მნიშვნელოვანი თემა საქართველოსთვის. დღეს გვინდა რომ ვისაუბროთ იმ კუთხით, თუ როგორ წარმოგვიდგენია, რა უნდა გააკეთოს საქართველომ დღეს, რა ნაბიჯები უნდა გადადგას, როგორ მოაგვაროს კონფლიქტი, უნდა იყოს ეს შემრიგებლური დიალოგის ლაპარაკი და ძმებთან შერიგება, ასე ვთქვათ, თუ ძალის დემონსტრაცია და გაძლიერება. ასევე მაინტერესებს ვისაუბროთ იმაზე, რას ფიქრობთ, ეს არის ერთი დიდი კონფლიქტი რუსეთთან თუ არის პატარ-პატარა კონფლიქტები, რომელსაც აქვს ეთნიკური ნიადაგი და ასევე ვისურვებდი, რომ ვისაუბროთ იმ შემთხვევაში, თუ უკვე მოვაგვარებთ ამ პრობლემას და მოხდება დეოკუპაცია, რა უნდა გავაკეთოთ შემდეგ. ეს შედარებით ნაკლები პრობლემაა ალბათ თუ აქამდე მივედით, მაგრამ მაინც განსახილველი თემაა და მგონია რომ იმსახურებს ყურადღების გამახვილებასაც. სანამ დებატზე გადავალ, მინდა რომ გაეცნოთ მაყურებელს და მოკლედ ყველა ჩამოთვლილ თემაზე არა, მაგრამ მოკლედ დააფიქსროთ თქვენი აზრი ზოგადად რას ემხრობით ამ კონფლიქტში, რა და რა გგონიათ რომ უნდა გაკეთდეს სულ რაღაც ორ სიტყვაში. შეგიძლიათ დაიწყოთ, გიგა. ანუ ეს არ არის ხუთწუთიანი, ეს არ არის ხუთწუთი, ეს არის უბრალოდ გაცნობა და თქვენი პოზიციის დაფიქსირება ზოგადად რომელ მხარეს ხართ დღევანდელ დებატში. ხო, იქიდან გამომდინარე, რაც თქვენ ბრძანეთ ეხლა. ხო, მადლობა ჯერ პირველ რიგში. დიახ, მე თავიდანვე სათაურთანაც მაგიტომ მქონდა პრობლემა, ასე ვთქვათ, რომ მხოლოდ აფხაზეთის ცალკე განხილვა არასწორი არის, ეს არის რუსეთთან დაპირისპირება, რუსული აგრესია, რუსული ოკუპაცია აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში და ნაწილი აგრესიისა ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ. ჩემი პოზიცია არის უცვლელი, მხოლოდ ძლიერი მოკავშირეების მქონე, ამ საკითხთან დაკავშირებით კონსენსუსის შემკვრელი მთელ საერთაშორისო თავისუფალ სამყაროში თანამეგობრობაში, რომ ეს არის რუსული აგრესიის განეიტრალების პროცესი და არა ეთნიკური კონფლიქტი. მხოლოდ აი ამ კომპონენტების შეძენით, ფორმაში ყოფნით შევძლებთ ჩვენ დეოკუპაციას და გვექნება შანსი, არა გარანტია, შანსი მშვიდობიანი დეოკუპაციის, თუ ჩვენ მტერს რუსეთს და მის მიერ იქ რუსეთის დასუსტების შემდეგ დატოვებულ ამ ანკლავებში გამაგრებულ ჯგუფებს ეცოდნენ იმათ, რომ ჩვენ ძლიერები ვართ და შეგვიძლია ძალის გამოყენება, მაშინ გვექნება შანსი მშვიდობიანი დეოკუპაციის. რა თქმა უნდა, აქ იქნება დამატებითი კომპონენტი ის თუ როგორი ქვეყანა ვართ ჩვენ, ესეც იქნება ფაქტორი, მაგრამ ამ მიმდევრობით მხოლოდ ძლიერის პოზიციიდან და ამ ამოცანის მიღწევას, რაზეც უფრო ვრცლადაც ვისაუბრებ, სწორედ ჭირდება განეიტრალება მავნე ჩვენი ეროვნული ინტერესებისთვის საზიანო ნარატივის ეთნიკური კონფლიქტების თაობაზე. მადლობა, ბატონო პაატა. მოგესალმებით, გახლავთ პაატა ზაქარიაშვილი, კონფლიქტებზე მუშაობ მრავალი წელია. ჩემთვის მივესალმები გიგას, ჩვენ მრავალი წელი დამავიწყე ეგ ნაწილი. არა, ნამდვილ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ განსხვავებული აზრები გვაქვს, მაინც ჩემ მართლა ყოველგვარი იმის გარეშე რაღაც შესავლის გარეშე დიდი პატივისცემით მივესალმები, იმიტომ რომ ცოტანია საქართველოში ადამიანები, ზედ პრინციპული ხედვები გააჩნიათ ამ თუ საკითხებზე, რომ მე არ ვეთანხმები, მაგრამ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩემი ხედვები პრინციპულად განსხვავდება, რა თქმა უნდა, რუსეთი არის ფაქტორი მნიშვნელოვანი, წამყვანი და რუსეთის ფაქტორის გარეშე შეუძლებელია ჩვენ მივაღწიოთ წარმატებას და შედეგებს აფხაზეთის მიმართულებით, მაგრამ ჩემთვის ეს კონფლიქტები არის სამშრიანი. ეს არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, რუსეთ-საქართველოს კონფლიქტი და რუსეთის აგრესიის თავიდან აცილება და მაშინ აბსოლუტურად წინას არ ვეთანხმები გეგას და რაც ადრეც ვლაპარაკეთ, ეხლაც ვილაპარაკებთ რუსეთის კომპონენტებში. ჩვენი, ნუ ხა მე არ მინდა მან და მეც ახლა პოზიციებზე ვილაპარაკო, ჩემი ხედვით არის კიდე მეორე საქართველო ქართულ აფხაზური ურთიერთობები და საქართველოს პასუხისმგებლობაც, იმიტომ რომ და მესამე არის აფხაზურ მხარეს გააჩნია თავისი სუბიექტურობა, ანუ მას აქვს თავისი ინტერესები და თუ ჩვენ არ გავითვალისწინებთ, არ შევისწავლეთ აფხაზური ინტერესები,. პროცესები საქართველო ვერ მოახერხებს ეფექტურად განახორციელოს რუსეთის წინააღმდეგ გარკვეული ღონისძიებები, რათა გამორიცხოს, რაშიც უკვე ვეთანხმები, გამორიცხოს რუსეთი და ჩვენ დავრჩეთ ღირსეულად პირისპირ და დავანახოთ აფხაზეთს დემოკრატიული, არა მანდამაინც ძლიერი, დემოკრატია სიძლიერეს ნიშნავს, არამედ დემოკრატიული ევროპეიზირებული საქართველო, რომელიც სულ სხვა პერსპექტივას თავაზობს აფხაზურ მხარეს და აი ამ კონტექსტში მე მიმაჩნია, რომ საქართველომ უნდა გაიაზროს თავის პასუხისმგებლობას, არა მარტო ილაპარაკოს რუსეთზე თავის პასუხისმგებლობა და აფხაზებს ელაპარაკოს ღირსეულად მათი სუბიექტურობისა და მათი ინტერესებიდან გამომდინარე. მადლობა, მისაღებია ორივე პოზიცია. მოდი სანამ დებატზე გადავალთ, წესებს შეგახსენებთ. ორივე თქვენგანი ნამყოფი ხართ უკვე ჩვენთან გადაცემაში და ხელმეორედ მოდიხართ, ძალიან მიხარია, მაგრამ მაინც შეგახსენებთ წესებს და მაყურებელსაც შევახსენებ, რომ გვექნება სულ 4 ბლოკი. ცოტა ცვლილება გვაქვს კონკრეტულად დღევანდელ დებატებში და გაგაცნობთ რა ცვლილებაც გვაქვს. ეს არის პირველი 5-5 წუთიანი დებატი, როდესაც თქვენ გექნებათ 5 წუთი ორივე თქვენგან, სადაც შეძლებთ რომ თქვენი არგუმენტები მოიტანოთ და მთლიანად თქვენი იქნება ეს დრო თქვენს განკარგულებაში. შემდეგ გვექნება 20 წუთიანი პერიოდი, სადაც ღია დისკუსია იქნება დიალოგის რეჟიმში, შეგეძლებათ რომ ერთმანეთს უპასუხოთ და უბრალოდ ისაუბროთ. და აქ გვაქვს პატარა ცვლილება, მესამე ბლოკი, სადაც იყო ხოლმე კითხვა-პასუხის რეჟიმი, გადავწყვიტეთ რომ დღეს გაგვეერთიანებინა, ნახევარ საათად გადაგვექცია და პირველი 20 წუთი დავუთმოთ იმას თუ როგორ მივიდეთ აფხაზეთის დაბრუნებამდე და შემდგომი 10 წუთი კითხვა-პასუხის რეჟიმში ვიმსჯელოთ იმაზე, რა გავაკეთოთ დაბრუნების შემდეგ, როგორ მოვიქცეთ და რა ნაბიჯები გადავდგათ. ვფიქრობთ, რომ საკმაოდ მსუყე თემაა და ამიტომ ესე უფრო მოვიცავთ და ესე უფრო გაგვიადვილდება ამ თემის ჩაშლა, ვიდრე შემდეგ გაწყვეტით და სხვადასხვა კითხვების შემოტანით. ბოლოს გვექნება 2-2 წუთიანი დრო დებატის შესაჯარიმებლად ორივე თქვენგანისთვის, სადაც შეძლებთ რომ შეაჯამოთ დებატი და დაამატოთ რამე თუ გექნებათ დასამატებელი. კამათელი გავაგოროთ, როგორც ყოველთვის. კი ბატონო. 3. 6. 6. ანუ ეს რას ნიშნავს მახსენე? ანუ გიგა იწყებს დღევანდელ დებატს და ანუ პირიქით იყოს, რომ პირიქით. არა, პრობლემა არა. მცირე ციფრი იწყებს. მოდი ისე იყოს, ვისაც მაღალი მოვა, იმან გადაწყვიტოს რომელი. გაგიბარეთ, დავაი. კარგი, მოდი გიგა დავიწყოთ, 5 წუთი გაქვთ და შეგიძლიათ რომ დაიწყოთ. მადლობა დიდი. გავიმეორებ კიდევ ერთხელ, რომ ჩემთვის ეს თემა არის თემა რუსული აგრესიის განეიტრალების დეოკუპაციის და აფხაზ-ცხინვალის რეგიონს შორის ამ თვალსაზრისით არსებითი სხვაობა არ არსებობს. წინასწარ მინდა ვთქვა, რომ შეიძლება მაყურებელმა ან ვინმეს კითხვა გაუშლეს, რომ დღევანდელ ვითარებაში ამ რეჟიმის პირობებში რა დეოკუპაციაზეა საუბარი, როცა დღეს გვყავს ხელისუფლება, რომელიც იმ მტრის საქმეს აკეთებს, ვისაც ოკუპირებული აქვს ეს ტერიტორიები და რისთისაც აქვს ეგ ტერიტორიები ოკუპირებული, იმას შეეხმარებაო. მაგრამ მე ამ ვირტუალურ კითხვას პასუხს გავცემდი, რომ ჯერ ერთი დისკუსია აუცილებელია იმისთვის, რომ ჩვენ საზოგადოებას მეტნაკლებად კონსენსუსი შეკრული ქონდეს ხედვასთან დაკავშირებით, რა უნდა ვქნათ, როცა გვეყოლება ხელისუფლება, რომელსაც ეროვნული ინტერესები აქვს გულში და არა ერთი ადამიანის ფული და ძალაუფლება ქვეყნის მომავლის ღალატის ხარჯზე. ეს ერთი და მეორე, შესაძლოა კიდევ უფრო მნიშვნელოვანი. ამ თემას და სამწუხაროდ ჩემი დღევანდელი ოპონენტის ბატონ პაატას ნარატივს ნაწილობრივ დღეს ეს რეჟიმი და რუსული პროპაგანდა იყენებს ჩვენი ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ ჩვენი დეზორიენტაციის და დემორალიზაციისთვის. და რას ვგულისხმობ ამაში? ვგულისხმობ იმას, რომ მთავარი ხაზი რაც აქვთ, რომ ამ პრობლემის აფხაზეთის და ამ ეთნოკონფლიქტების, როგორც თვითონ იძახიან, მოგვარების გზა არის ერთის მხრივ, როგორც იძახიან, რუსეთთან ნორმალიზაცია, მაგრამ მეორე მხრივ დიალოგი სოხუმთან და ცხინვალთან და იქ გარღვევის მოწყობა. ბატონი პაატა ეხა ამას უფრო დახვეწილად იძახის, პირველ ნაწილს ცოტა სხვანაირად გამოყოფს, მაგრამ იძახის, რომ იქ არის გარღვევა შესაძლებელი და მას დღევანდელზე უფრო მკვეთრად აქვს ეგ ბევრჯერ ნათქვამი წარსულში. ეს არის დიდი შეცდომა, ძალიან საზიანო შეცდომა. არანაირი გარღვევა არ არის შესაძლებელი მანამ, სანამ ჩვენ გვყავს მტერი, რომელიც სრულად აკონტროლებს იქ ვითარებას. და მეტიც, სწორედ ამ ნარატივის მოკვლა გვჭირდება ჩვენ იმ მომენტისთვის, დღეს იმისთვის, რომ საზოგადოება შეცდომაში არ შეიყვანოს, სადაც ეს რეჟიმი ცდილობს ომის შიშთან და ომისგან ჩვენ გადარჩენასთან ერთად ამას თავაზობს, რომ აი მე შემიძლია ამ ნორმალიზაციით და დიალოგით სოხუმთან ცხინვალთან, ეს არის მათი ხაზი მოგვარება, ეს ტყუილი უნდა გავანეიტრალოთ და მეორე, როცა ძლიერები ვიქნებით, მაშინ ჩვენ დაგვჭირდება ცალსახა მხარდაჭერა თავისუფალი სამყაროს, რომ ეს ეთნოკონფლიქტები კი არ არის. ეს არის განეიტრალება რუსული აგრესიის, იმიტომ რომ თუ ეს ეთნოკონფლიქტებია, მაშინ იწყება ძალიან რთული პროცესი იმისი, როგორ უნდა მოგვარდეს ეს. და მარტო ნეგატიური არ ვიყო რა, არ უნდა ვქნათ, ვიტყვი, ისიც რა უნდა ვქნათ, მოკლედ. ამ შემთხვევაში ის ნაბიჯები, რომელიც ქართულმა სახელმწიფომ უნდა გადადგას და ქართულმა საზოგადოებამ ამ პრობლემის მოსაგვარებლად, იდენტურია იმისი, რაც გადასადგამი გვაქვს ზოგადად სახელმწიფოებრიობის და დამოუკიდებლობის გადასარჩენად. ჩვენ გვჭირდება ნახტომისებური გაძლიერება თავდაცვითუნარიანობის, ძლიერები უნდა ვიყოთ. ჩვენ უნდა გვქონდეს ქვეყნის შიგნით კონსენსუსი ამ საკითხზე და მტრის ნარატივს არ უნდა ქონდეს გასაქანი. ამით მე იმის თქმა არ მინდა რომ ყველა ვინც ამ შესაბამისს უშვებს მტერია. ანუ რომ დამარცხდეს ცარი ეს ცდარი ნარატივი. ჩვენ უნდა გვყავდეს ძლიერი მოკავშირეები, თავისუფალი სამყაროს სამხედრო პოლიტიკური ბლოკის ნაწილი უნდა ვიყოთ, ეს არის ჩვენი ამოცანა ნატოსი და ან გვქონდეს სტრატეგიული პოლიტიკური სამხედრო ურთიერთობა შეერთებულ შტატებთან, ესეც სიძლიერის ნაწილი არის. ჩვენ რეგიონში ყველა ძლიერ მოთამაშესთან, ყველა მეზობელთან ამ საკითხთან დაკავშირებით უნდა გვქონდეს ნამუშევარი და დიახ, უნდა გვქონდეს განმტკიცებული, რამდენადაც შესაძლებელია ის, რომ ეს არის სწორედ რუსული აგრესიის განეიტრალება და არა ეთნოკონფლიქტი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და დიახ, ამ მიმდევრობით, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ასევე ჩვენ ვიყოთ ძლიერი თავისუფალი რესპუბლიკა, სადაც ყველა მოქალაქის განურჩევლად მისი ეთნიკური წარმოშობისა უფლებები დაცულია, სადაც არის ფართო თვითმმართველობა, მათ შორის რეგიონული, ესეც მნიშვნელოვანია, მაგრამ აი ეს ყველაფერი არის ამ მიმდევრობით საჭირო იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ვიყოთ ფორმაში იმ მომენტში, როცა ჩვენი მტერი რუსეთი დასუსტდება ან ტრანსფორმირდება, უფრო სწორედ ეს მეორე შეიძლება მოხდეს მხოლოდ დასუსტების შემდეგ და ამ მომენტში ამ ბოროტების გორგალიდან, რაც მათ შექმნეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ეთნოშოვინისტური ზიზღით აღვსილი სიძულვილის ძალაუფლების კერები, ამის განეიტრალება ვერანაირი კეთილი სიტყვით ვერ მოხდება მაშინაც, თუ ძლიერი იქნები და იქ დატოვებულ ნარჩენებს ეცოდინებათ, რომ შანსი არა აქვთ, ან მცირე აქვთ, ან რისკი მაღალი აქვთ, ჩვენ გვექნება შანსი უკვე მშვიდობიანად ამის მოგვარების და შემდეგ უკვე გადავალ იმ თემაზე, დრო რო არ დავხარჯო, რაც თქვენ ახსენეთ, მერე როგორ უნდა მოვიქცეთ, მერეც სერიოზული გამოწვევები გვექნება, მემკვიდრეობა ამ ბოროტების მარტივად არ აღმოიფხვრება, მაგრამ აქამდე რომ მივიდეთ, აი ეს ყველაფერია საჭირო. ჩვენ ერთხელ გავუშვით შანსი, შესაძლოა ორჯერაც 91-ში, როცა რუსეთი დასუსტებული იყო, იმიტომ ჩვენ არ ვიყავით ფორმაში, დანგრეულები ვიყავით. ჩვენ მაშინ დავუშვით ჩვენი სისუსტიდან გამომდინარე ის, რომ თავს მოგვახვიეს ეს ნარატივი, რომ ეს ეთნიკური კონფლიქტია და ამას რუსეთი მთელი ამ წლების განმავლობაში იყენებდა ძალიან ეფექტურად, პოლიტიკური ფასის გადახდის გარეშე ბლოკავდა ნებისმიერ საერთაშორისო ინიციატივას ეხლა ყველაზე უფრო ცნობილი მაგალითი არის ბოდენის გეგმა, გაეროს მიერ კურთხეული და რუსეთმა დაბლოკა ის სოხუმის ხელით თქვა, რომ იმათ არ უნდათო, ასე იქცევოდნენ სულ, ასე მოიქცევიან ყოველთვის და სანამ იქ ის ატმოსფეროა, არანაირი გარღვევა იქ ვერ მოხდება, ამ ტირანიის პირობებში ვერ მოხდება ვერანაირი დიალოგი ჯერ ერთი. და მერე მთავარი საკითხია დიალოგი ვისთან, ვინ წარმოადგენს აფხაზებს და ჯერ ერთი ვინ არიან აფხაზები, ხო, მათ შემდეგ რაც იქ ეთნიკური წმენდა და გენოციდი მოხდა. ანუ მთელი გორგალია აქ პრობლემების, მაგრამ ის რაც ჩამოვთვალე არის აუცილებელი მინიმალური წინაპირობები იმისთვის, რომ ჩვენ ეროვნული ამოცანები შესრულდეს. მადლობა. ბატონო პატა, თქვენი 5 წუთი შეგიძლია რომ ჩავრთოთ, უპასუხოთ გიგას და თქვენი არგუმენტებიც ხო, მე ხლა იმდენად ესა, თუმცა რა თქმა უნდა, პასუხი შეიძლება, მაგრამ გიგას პოზიციები მკაფიოა და მეც მინდა რომ ჩემი პოზიციები მკაფიო იყოს. ეხლა მე ჩემი აზრით ამ მაყურებელმა უნდა დაინახოს განსხვავება ჩვენ პოზიციებს შორის, ამიტომ რა თქმა უნდა, უნდა გავაკრიტიკოთ კიდევ თუ საჭიროა ეს ყველაფერი, მაგრამ მე იმდენად არ მჭირდება მისი პოზიციების გაკრიტიკება, იმიტომ რომ ერთ სეგმენტში, სამი სეგმენტი ვთქვი, ერთ სეგმენტში აბსოლუტურად ვეთანხმები რუსულ სეგმენტში და არ ვეთანხმები უკვე დანარჩენ ორი მიმართულებით, ამიტომ მინდა რომ ეს გამოკვეთილი იყოს არა მანდამაინც კამათში, თუმცა რა თქმა უნდა კამათი საკმაოდ ნორმალურია. ეთნიკური წმედა, ბოდიში, ეთნიკური კონფლიქტი, ეს იყო თავიდანვე და ამას არავინ არ გაურბოდა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, საბჭოთა კავშირი იყო შექმნილი, ეხლა მართლა ისტორიის მოყოლის დრო არა გვაქვს ჩვენ აქ, ეთნიკურ ნიშნებს ეს იყო უკუღმართი სახელმწიფო, უკუღმართი იმპერია, ამიტომაც ძალიან მალე ჩამოიშალა, მაგრამ ჩამოიშალა იმ ნაკერებზე, რა ნაკერებზე შეკერა თავის დროზე ლენინმაც კი ვერ მოასწრო, სტალინმა გააკეთა ყველაფერი ეთნიკურ კომპონენტს შეკერა. საქართველო, სომხეთი, აზერბაიჯანი, აქ პატარა ერებს, პატარა ეთნიკური ოთახები, აფხაზებს, ოსებს და ასე შემდეგ. და საბჭოთა კავშირის კი არ ერქვა საბჭოთა კავშირი, საბჭოების კავშირი, მაგრამ სინამდვილეში იყო ეთნიკურ ხალხთა კავშირი. ეხლა ამაში შორს არ წავალთ, კი ბატონო, შეიძლება კამათიც იყოს ამაზე, მაგრამ ეს სულ სხვა თემაა და სხვა დროს შეიძლება ამას ლაპარაკი, მაგრამ როცა იშლება საბჭოთა კავშირი, აი ესე უკუღმართად შეკერილი ეს ტანისამოსი იხსნება, ისა ქვია, როგორც ტანსაცმელს ვმარშავ შლით არა, ვარღვევთ. ირღვევა აი ამ ეთნიკურ ნიშნებზე. ამიტომ იმს კი არ რომ ჩვენ ძალიან, მე ძალიან მინდა რომ ეთნიკური დაერქვას ამას, იმიტომ რომ ბუნებით ეთნიკურობამ განაპირობა, თუ შეიძლება ასე ითქვას, კონფლიქტის, ვთქვათ, აი რომ არსებობს ესეთი გამოთქმა, ქვია მშობიარობის ტრავმა, ვთქვათ ასე, როცა ახალშობილ ბავშვს რაღაც ტრავმა და მერე მიყვება მთელი ცხოვრება და სხეულზე ეტყობა ეს მომენტი. ანუ ეთნიურობა იყო ის, რამაც დაშალა საბჭოთა კავშირი, არასწორად შეკერილმა საბჭოთა კავშირმა და შემდეგ მოყვებოდა დღეს უკვე ამან თავის ეთნიურობა დაკარგა, მაგრამ დაიმალა, კი არ აორთქლდა, მაგრამ დღეს რა თქმა უნდა მას შეიძინა გეოპოლიტიკური განზომილება. 2000 იყო ეთნოპოლიტიკური კონფლიქტი 90-იან წლებში, საბჭოთა საკავშირის აორთქლებისა და რუსეთში არსებული პრობლემებისა და რუსეთის მაინც იმპერიული კონვულსიების ფონზე მაინც ვერ გაგვიშვა ხელი, თუმცა პრობლემი ქონდა თავისთან ძალიან სერიოზული, ასევე ელცინს, გორბაჩოვს, ასე შემდეგ, მიუხედავად ამისა, მან ხელიდან არ გაუშვა და ყველგან შექმნა ეთნიკურ საფუძველზე კერები. ეს იგივე მოლდავეთი იქნება თუ განსაკუთრებით ყარაბაღი, ეხლა ჩვენ თვალწინ მოხდა ყარაბაღის საკითხების მოგვარება. სხვა უამრავი ფაქტორები შეიძლება ითქვას აქ თუ როგორ მართავდა საბჭოთა იმპერია ეთნიურობას და ნელა-ნელა ის რაც დრო გადის, რაც კიდე დრო გავა, მით უფრო ვცილდებით ჩვენ აი ამ პირველ წყაროს, პირველ ნიშანს და ხდება მისი უკვე გეოპოლიტიკურ გამზომებაში გადაყვანა, რაც უფრო რთულია და კი ბატონო, მაშინ მზადთა ვარ იმ ქირურგიულ ჩარევებს, რასაც გიგა გულისხმობს, მაგრამ რაც უფრო დრო მიდის, უფრო რთულდება აი ამ პირველადი უფრო შედარებით იოლი კონფლიქტის მოგვარება. ამიტომ ჩემი მრწმენით ჩვენ არ უნდა დავკარგოთ ეთნიურობა, იმიტომ რომ აფხაზებისთვის და მათ იდენტობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია თავისი იდენტობის დაცვა და ამაზე მუშაობი და ეს არ არის პრობლემა, არ არის იმდენ მცირე მრავალრიცხოვანი ერი, რომ ჩვენ გაგვიჭირდეს მათი იდენტობის, მათი ეროვნულობის, ეთნიურობის, რაღაც გარკვეული ტრადიციების, ენის და ასე შემდეგ საკითხების იმდენად მოგვარება, რომ მათ დაინახონ თავის მომავალი ერთიან რაღაც გარკვეულ სახელმწიფოში, საქართველოსთან მიმართებაში. ამ ფონზე საჭირო არის დავანახოთ მათ ჩვენი დღევანდელი სუნთქვა და ჩვენ რო ძლიერ სახელმწიფოს ვლაპარაკობთ, გიგა. კი ბატონო, მაგრამ არც ერთ ძლიერ სახელმწიფო ჩვენ არ მოგვძლევს საშუალებას ჩვენ და ჩემთვის ყოველად მიუღებელია, მაგრამ შეიძლება რაღაც მომენტში მისთვის მისაღები იყოს რაღაც ძალისმიერი ფორმებით ჩართულობა. მე გამოვრიცხავ ამას, გამოვრიცხავ თუ გინდა, იმიტომ რომ ამის გარეშე უფრო იოლია და ამისთან ერთად შეუძლებელი იქნება კონფლიქტების მოგვარება, ტრანსფორმაციაც კი შეუძლებელი იქნება, ვინაიდან იგივე ჩვენ რო ვნახოთ დღეს, რა ქვია, სომხეთს აზერბაიჯანს შორის ურთიერთობა ორ სუვერენულ სახელმწიფოს შორის მოხდა პრინციპში კონფლიქტი. ჩვენი მოწინააღმდეგე აფხაზების სახით სუვერენული სახელმწიფო არაა. ამიტომ მათთან მეტი ფაქიზი მუშაობაა საჭირო, ვიდრე იმპერიულ რუსეთთან, სადაც საჭიროა მართლაც ყველა იმ რესურსის გამოყენება, რაზეც გიგა ლაპარაკობს. საერთაშორისო დამოკიდებულება, საერთაშორისო ურთიერთობები, მოკავშირეები, ძლიერი მოკავშირეები, მართლა ჩვენ 30 წელი გამოვიარეთ. და წინ არა გვაქვს 30 წელიწადი. ხა გიგამ დარწმუნებულად გულისხმა, ჩვენ სულ მაქსიმუმ 500 წელიწადში მოგვიწევს ჩვენ აფხაზეთის საკითხების მოგვარება და ჩვენ დღეს მზად უნდა ვიყოთ, როგორ ვაკეთებთ ამას ყველაფერს. მე დიდი სიამოვნებით თუ შოტო თქვა და ეხლა ეს მე მეკითხება, მაგრამ გიგას დავუთმობდი რუსეთთან ურთიერთობების მოგვარებას, მაგრამ მე მთელ ჩემ ენერგიას, ჩემ ხედვას დავხარჯავდი აფხაზეთთან ურთიერთობებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რას უნდა ვაკეთებდეთ ჩვენ დღეს აი ამ წუთში? რა თქმა უნდა, ამ ხელისუფლების ხელში ყოველგამორიცხულია და ასე და ესე ჩემს მისაღებია მისი არგუმენტი, მაგრამ ამ წუთში რას უნდა აკეთებს სახელმწიფო, არა პარტია ქართული ოცნება, რომელიც სახელმწიფო საერთოდ ფიქრობს არ ადარდებს სახელმწიფო, ფიქრობს მხოლოდ თავის პარტიულ ინტერესებზე, მაგრამ სახელმწიფო საქართველო უნდა აკეთებს იმას, რომ ძალიან პრობლემები აქვს, დიდი პრობლემები აქვს აფხაზეთს დღეს რუსეთთან მიმართებაში და ჩვენ საერთოდ ჩახსნილები ვართ საქართველო და საერთოდ არ ვართ ჩართულები. უამრავი თემები შეიძლება იყოს ლაპარაკი, ბიჭვინთის თემა, ინვესტიციების თემა, აპარტ-ოტელების თემა, სადაც შეიძლება წინასწარ სიტყვაზე მე და გიგა მუხეშად წამომდგენილია, მაგრამ კი ბატონო, რაღაც დავიწეროთ რაღაც დიდი კონცეფცია, კონცეფცია იყოს ძალიან თქვათ ასე არაშეკრული და ყოველ ჩადებული იყოს ის ელემენტები, ის პრობლემები, რა დღეს აი ამ წუთში აღევლებს აფხაზებს, რომ როცა რაღაც ზარი დაირეკება იქ სოხუმში, ნახოს, რომ თბილისში ამაზე მზად არიან. აი ესაა გასაკეთებელი დღეს, რათა აფხაზმა იფიქროს ამაზე უფრო კონკრეტულად შემიძლია ვილაპარაკო. შემდეგ კონკრეტულად რა ნაბიჯები შეიძლება დღეს გაკეთდეს, რათა ჩვენ ისინი შემოვატმიოთ და მოახლოს 5 წელიწადში და 10 წელიწადში ჩვენ გვყავდეს მათი ინტერესები, თქვათ ასე, მოპყრობილი ჩვენ მხარეს. თუმცა ის რაც გასაკეთებელია უკვე რუსეთის მხრიდან, რა თქმა უნდა, ამაზე ორი აზრი არ მადლობა. საინტერესო პოზიციაა ორივე. კარგია რომ ეს თემაც შემოიტანეთ. მეც მინდოდა დამეზუსტებინა, რომ უშუალოდ დღეს, როცა არ ვლაპარაკობთ იმაზე, უფრო სწორედ დღეს ვლაპარაკობთ იმაზე, საქართველომ რა უნდა გააკეთოს, მაგრამ ორმაგად და ალბათ ათმაგად უფრო რთულია ამ სიტუაციაში, როცა ქართული ოცნებაა ხელისუფლებაში, ამ თემებზე საუბარი და მერე ამის განხორციელება. რადგან ამასაც შეეხეთ, ძალიან კარგი იქნება თუ ამასაც ჩაშლით ბოლომდე, კონკრეტულად რა ნაბიჯები უნდა გადადგათ დღევანდელ გარემოში ამ კონტექსტში აფხაზეთთან დასაახლოვებლად და მათ გასაერთიანებლად, ისევ საქართველოს გასაერთიანებლად. პრინციპში შეგვიძლია ჩავრთოთ 20 წუთიანი რეჟიმი, მოდი გიგა თქვენ დაიწყეთ. კი, ოც მე დავიწყებ, იმიტომ იმდენ რამე ითქვა, რაც და შევეხოთ იმ თემებს, რაც ძარბილად რო თქვა არ ვეთანხმები. ხო, ჯერ ერთი საქართველო ნაკერებისგან არ შეუქმნია საბჭოთა კავშირს. საქართველო იყო და საქართველოს კავშირი შექმნა, ბოდიში. საბჭოთა კავშირი შექმნა, მე ეს კარგად დავაზუსტებ. ხო და ნაკერები არ არსებობდა, ჯერ ერთი ისტორიას თავი რო დავანებოთ, რომ ეს ქართული ისტორიული ფეოდალური სახელმწიფოს ნაწილი იყო, მაგრამ მანდ არ შევდივარ ისტორიაში, ჩვენ გვქონდა ჩვენი პირველი რესპუბლიკა, რომლის ნაწილი იყო აფხაზეთი, სადაც მაშინაც რუსი ბოლშევიკები და თეთრები ცდილობდნენ აფეთქებას და ვერ მოახერხეს, იმიტომ რომ სწორედ ერთიანი სამოქალაქო ერის გარშემო მოხდა იქ სამი არჩევნები ჩატარდა. და ამის შემდეგ სტალინი და რუსული სახელმწიფო ტირანიული. იქ დიახ, ამ ნაღმებს გვიდებდა. ოღონდ ეგ სულ სხვა რამეა ვიდრე რაც ბატონო პაატამ აქ თქვა, ძალიან არასწორად. ამ ნაკერებზე კი არ ირღვევა რამე. ბომბებს გვიდებენ, ეგ სულ სხვა თქვენ ისე გამოგივიდათ, რომ ეს არსებობდა თითქოს რაღაცა და თქვა სხვა გზა იყო, ეხლა თავისთავად მოხდა ეს ყველაფერი. ამ კოზირევის ინტერვიუ გენახათ ბატონო პაატამ. ამ ფაქტები თავიდან ეთნიკური იყო და მერე შეიძინა გეოპოლიტიკური დატვირთვა. პირდაპირ გეოპოლიტიკური იყო. პირველივე წამიდან რუსული ელიტა არ ეგუებოდა იმას, რომ საბჭოთა კავშირი დაიშალა და თავიდანვე ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ წამოიწყო ეს. პირდაპირი მონაწილეობით რუსული სამხედრო შენაერთების ეს მითი, რომ იქ რუსები უბრალოდ ეხმარებოდნენ ვეღაცას, არის სიცრუე. პირდაპირ მონაწილეობდა რუსული სამხედრო და პოლიტიკური მანქანა და მან განაპირობა ის შედეგი და მან ჩატარა გენოციდი. ეთნიკურობის კომპონენტის შემოტანა არის დამანგრეველი მორალურად და პრაგმატულად. ის რომ სხვადასხვა თემებს შორის არსებობდა პრობლემები და რომ მტერი ამას იყენებდა, ეს ყველგან ხდება. იგივე შეგვიძლია ახლა უკრაინას რომ მოთხოვოს, ახლა ვიღაცამ დიალოგი დაიწყე დნესტრის იმასთან, რა ქვია, დონბასთან და იმასთან. ხო, ამას ხო არ დაეთანხმები? თუ მაგას ეთანხმები რომ დიალოგი უნდა გქონდეს. ვისთან? ჩვენ? ყირიმთან, არა, უკრაინის ხელისუფლებას. პირდაპირ დიალოგი უნდა. არა, რატო? ანუ ჩვენას გვერდში, მაშინ საქართველოს. არა, გაგიხსნი, კი ბატონო. გაგაუზებთან უნდა ქონდეს მოლდოვის ხელისუფლება. უკრაინა არ არის, უკაცრავ, ჩვენ საქართველოს ვლაპარაკობ და აფხაზეთზე ვლაპარაკობ. არა, რუსულ აგრესიაზე ვლაპარაკობ, რუსულ აგრესიაზე და რაც სხვისთვის ცუდი არის იმას საქართველოს რატო უსურვებ? არა, საქართველო უნიკალურია თავისით. ანუ, ხო, უბრუნდები კიდევ ერთხელ. ანუ, პირველი შეცდომა იყო, არანაირ ნაკერებზე აწყობილი არ არის საქართველო, არის რუსული აგრესიის მსხვერპლი მაშინაც და ეხლაც. მეორე, არანაირი თავიდან ეთნიკური კონფლიქტი იყო და მერე გეოპოლიტიკური გახდა, თავიდანვე გეოპოლიტიკური და რუსული აგრესია იყო, რომელიც რა თქმა უნდა იყენებდა 1000 თემას, როგორც მტერი ყოველთვის შვება 921-ში მშრომელი კლასის დასაცავად შემოვიდა. რას ნიშნავდა დიალოგი უნდა ყოფილიყო მშრომელ კლასთან, ეგ იყო გამოსავალი, ხო? ანუ ეგ ორივე სიცრუეა პაატა და გადავდივარ მესამე ნაწილზე, ხო, ეს თემა რაც შეიძლება ნორმალურ ადამიანს ხო რო ეხლა აფხაზებს და ამ ტერმინს ხმარობენ, დაველაპარაკოთ და გავაგებინოთ და ამ შემდეგ. ჯერ ერთი ის ბატონი პაატას პოზიცია იყო, რომ იმ ხალხს, ვინც დანიშნული ყავს იქ რუსეთს, სოხუმში და ცხინვალში, იმათ უნდა ველაპარაკოთ. და ისინი ვის წარმოადგენენ? რა ნიშნით წარმოადგენენ იმ ტირანიის და იმ ჯოჯოხეთის პირობებში, ანუ გენოციდის შემდეგ ვინც არ მოწოდათ ისინი რომ მოკლეს და გამოყარეს ეთნიკური ქართველები პირველ რიგში, მაგრამ სხვებიც ვინც ეთნიკურ ქართველებს უთანაგრძნობდა, ხო? ანუ სუფთა ფაშისტური იდეოლოგიის ქმედებები ჩაიდინეს და ეხლა იმ ხალხს მტრის ნორმალიზაცია უნდა მოვახდინოთ და იმ ხალხს ეხლა ველაპარაკოთ თან სუსტის პოზიციიდან. და რაც მთავარია, ბატონო პაატა რასაც ლაპარაკობდა ამას აკეთებს ივანიშვილის რეჟიმი. წლები აკეთებდა. როგორ ყველას არ აკეთებს? პირდაპირ, როცა თქვენ მინისტრი იყავით, მაშინაც იყო სახელი გადაარქვით სამინისტროს, რომ გესიამოვნებინათ ამ ილუზიებით, არ ვიცი ვინც გულწრფელი იყო მან იმათთვის ვიძახი. პირდაპირ ეგ ნარატივი ქონდათ, რომ მათთან დიალოგით მოხდება. ეს იყო მთავრობის ხაზი. ეხლაც ეგ არის მთავრობის ხაზი. ხო, ამ რეჟიმის. ენერგეტიკაში დაარღვია იმ მთავრობამ, რომლის ნაწილიც ბატონო პაატა იყო, შეთანხმება, რომელიც მიღწეული იყო 90-იანებში და 80%-ს ენერგიის ენერგორესურსს აძლევდა, რომ კეთილი ის ჟესტის ნებით ჟესტად გაწიეს პოსტები იქიდან და პასუხად რა მიიღეს? დიალოგით, პირდაპირი დიალოგით სოხუმთან ქართული სკოლების დახურვა, გამკაცრებული რეპრესიები და მკვლელობები. ანუ არ შეიძლება ილუზიის დახატვა, რომ იმ ბოროტებასთან, რაც დღეს იქ მეფობს და რომელიც დღეს ძლიერად გრძნობს თავს, იქ მოხდება. თუ ლაპარაკია გზავნილზე იქ დარჩენილი მოქალაქეებისთვის ეთნიკური წარმოშობით, ვინც აფხაზეთთან იდენტიფიცირდება. როგორი ქვეყანა ვიქნებით, ეს უნდა გავაკეთოთ, ოღონდ მათთვის კი არა, ჩვენთვის. ჩვენ ნორმალური ქვეყანა და თავისუფალი, სადაც ყველა მოქალაქის უფლება დაცულია, სადაც ფართო თვითმმართველობაა რეგიონული, იმიტომ კი არ უნდა გავაკეთოთ, რომ ვიღაცამ დაინახოს. ეს ჩვენ გვინდა და ამას ხო მერე ყველა დაინახავს. ოღონდ ილუზია, რომ ბოროტებაზე და ეთნიკურ დომინაციაზე აშენებული იდეოლოგიის მქონე ძალები და საზოგადოება, რომელიც არის ბოლომდე მოწამლული ამ შხამით, ხო, იქაური. და ამაზეც უნდა ვისაუბროთ ეხლა, რა დიალოგზე ლაპარაკი დღემდე სიტყვის დაძვრა არ შეიძლება იქ და ვერც მოხდება იმ ტირანიის პირობებში, იმ დანაშაულებზე, რაც ჩადენილია. ყველა ვინც რამე განსხვავებულ აზრს იტყვის იქ და ამის მაგალითები გვაქვს, ხო? ძალიან ცნობილი ფიგურა იყო იაგანოვი, გმირი აფხაზეთის ომის, ჩვენი მტერი იყო. და როცა მან რაღაცა თქვა განსხვავებული, ჩაქოლეს და გააგდეს. კი ბატონო. მე დასასრულისკენ წავიყვანთ. ხო, ანუ ეს არის თავის მოტყუება და წლებია ეს ზიანი მოაქვს ამ ილუზიებს და ჩვენი მტრის პროპაგანდას, რომელსაც სამწუხაროდ ჩემი დღევანდელი ოპონენტი ბატონო პაატა დღემდე ემსახურება. რუსეთზე რომ ეთანხმება, ეგ არაფერს არ ცვლის. როგორც კი იტყვი და შენ ეს ნათქვამი გაქვს თქვენ ბოდიში, ბევრჯერ, რომ სოხუმს და ცხინვალს პირდაპირ უნდა ველაპარაკოთ, მანდ არის მაგი დაუვლით რუსეთს გვერდს, ეგ არის ძალიან საზიანო და მერე ამას მოყვება მთელი ეს სიცრუეები და ამ ილუზიებით კვება საზოგადოებას. ეხლა რაც შეეხება ბოლო საკითხს, რომ მე ვერ წარმომიდგენია ძალა, როგორც კი იტყვი, რომ ძალის გამოყენების არც კი განიხილავ არასოდეს არც ერთ პირობებში, ეგ არის მოწვევა მტრის, რომ მოიქცეს კიდევ უფრო უარესად. და აქეთ რომ კიდე დაგვესხენ თავს, მაშინაც არ უნდა გამოვიყენოთ ძალა? არა, მაშინ კი უნდა გამოიყენოთ. მაშინ კი, და იქ თუ ამოწყვიტეს კიდე ხალხი ეთნიკური ქართველები, მაშინ უნდა გამოიყენოთ. მაშინ არა. არა, ეს არ მოდი ბატონ პატა, ეხლა თქვენ მოგცემთ არა, მე რომ გავჩუმდი, მორჩი ჩემ დროს. ხო, ეხლა გისმენ. ხო. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ისევ და ისევ გეოპოლიტიკა არ იყო 90-იან წლებში. ხო, მეც მათქვევინე რა. არაფერს არ ჩემ ჟესტზე რატო რეაქცია? მე ხო შემიძლია რომ ანუ იქნება არგუმენტებზე გამიცემ, მას რომ კოზირებს მოყოლილი აქვს საჯაროდ პატა, რატო ჩამოაყალიბეს ჩრდილოეთ კავკასიის კონფედერაცია და მაინც ესე მეუბნები პირდაპირ. მოდი ამ აბსურდს რომ არ იყო გეოპოლიტიკა კავშირში. მოდი ეხლა დავასრულებინოთ ბატონ პატას, უფრო სწორად დავაწყებინოთ ჯერ. მაშინ ჯერ საბჭოთა კავშირი იყო და საერთოდ საქართველო არც არ აინტერესებდა. გეოპოლიტიკა იწყება მაშინ, როცა გაერო შემოდის ჩვენთან და ეუთო შემოდის საქართველოში და იწყება საერთაშორისო კონტექსტში ჩართვა ყველაფერზე. ჯერ კიდე არის საბჭოთა კავშირი ინგრევა, ჩვენ როდის დაიწყო ცხინვალში კონფლიქტი? და ეს გაგრძელება ამავე დროს პარალელურად მიდის აფხაზეთში კანონთა კონფლიქტები. მუდმივად აფხაზები რაღაც კანონს მიიღებენ ანტიკონსტიტუციურს, ანტი საქართველოს საწინააღმდეგოდ. და რუსეთი არაფერ შუაში არ არის მან, ხო? არა, რუსეთი შუაში არის, რა თქმა უნდა, მაგრამ სწორედ ეს არის შიდა რუსული პოლიტიკა ჯერჯერობით. ჯერ გარეთ არ გადის. გეოპოლიტიკის კონტექსტი არის მაშინ, როცა რუსეთი კარგავს ტერიტორიებს და აქ სხვა ინტერესები შემოდის, სხვა სახელმწიფოს ინტერესები შემოდის, შემდეგ მართლაც იწყება გეოპოლიტიკა. ვისი სახელმწიფოს ინტერესები? უკვე როცა შემოდის გაერო, გაეროში ჯდება უკვე უამრავი სახელმწიფოს ინტერესები, ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესები ხდება, ეუთოში უკვე ხო. გარეთ ჩარევამ გამოიწვია რუსეთის აგრესია? არა, ეს მერე ხდება ომის შემდეგ. ეხლა გიგა შენ რომ ლაპარაკობდი, მე ხო არ გიკამათებოდი რა. ხო, არა, მე ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ არა, ეს მეორე ნაწილი არის ინტერაქტიული. ოღონდ გაცლი თქმას, ოღონდ როცა ისეთ აბსურდს იძახ ბატონ პატა. რო ეწინააღმდეგები თვითონ რუსეთს იმას, ნუ არა რა გითხრა არ გამოსვლა იყო აბსურდი, მაგრამ არ შეგაწყვეტინე მაინც რა, არ შეგაწყვეტინე, ამიტომ მოდი, ხა თუ ჩემი გამოსვლა აღარ არის, ეს ინტერაქტიული დებატებია, წესებით ხო ესეა, ხო? კი, ესეა. გადავედით აბსურდებზე ლაპარაკით, რომელიც დაუსაბუთებელი კი ბატონო, რა შეეხება ეთნიკურ, თუ წმენთ ეთნიკურ კონფლიქტს, ხო? კონფლიქტ ამ ეუთომ ამ კონფლიქტებს 94 წელს უწოდა ეთნიკური წმენდა. როგორ იყო ეთნიკური წმენდა, თუ არ იყო იქ ეთნიკური კონფლიქტი? მოიწო მაცელი. მოდი, რადგან დასაწყისში ხელით წამიგე გავაქნიო, რომ ესე მოდით, რადგან დასაწყისში გიგა თქვენ ისაუბრეთ დაახლოებით ხუთი წუთი. მოდი დაახლოებით ხუთ წუთს მოგცემთ, სადაც მხოლოდ თქვენ ისაუბრებთ. ნახოს ჩვენმა ამოცა ქვია მაყურებელმა არგუმენტები. როცა შეიქმნა, როცა უნდა გამსახურდიას ერთ-ერთი მართლაც მას სერიოზული რაღაც წარმატება ქონდა, თავიდან აიცილოს კონფლიქტი, რას აკეთებს? ის ქმნის ეთნიკურ ნიადაგზე პარლამენტს სოხუმში. 28 26 11 გაგიგია ამის შესახებ. ანუ სპეციალურად იქმნება პარლამენტი აფხაზეთში, აფხაზეთის ავტონომიაში, რათა ეთნიკური წინააღმდეგობა იყოს თავიდან აცილებული. გამსახურდიას ეს არ გამოუვიდა, იმიტომ რომ მიზეზების გამო არ წასვლა მოუწია და შესაბამისად მას ვერ დაბრალდება, მაგრამ მცდელობა, რომ ეთნიკურობა თავიდან ეთნიკური დაპირისპირება თავიდან აეცილებინა, ჩანს პარლამენტის შემადგენლობაში. 28 აფხაზი უნდა ყოფილიყო, 28 6 უნდა ქართული უნდა ყოფილიყო და 11 უნდა ყოფილიყო არა აფხაზი და არა ქართული. მერე რა ხდება? ეს პარლამენტი შუაში იყოფა, მაგრამ სამ ნაწილად კი არ იყოფა, აფხაზებად, ქართველებად და არა აფხაზებად, არამედ ორ ნაწილად იყოფა, ქართველებად და აფხაზებად. იცი რა, თუ ჩვენ გვინდა არ დავინახოთ ეთნიურობა, კი ბატონო, შეგვიძლია აბსურდი დავარქვათ. ხო, ეხლა ხო კაი ხანი ვაცალებ. საკმარისი ცოტა დროც მივცეთ, მოდი, თქვენც ბევრი ისაუბრეთ და დაახლოებით სამი წუთიც ვაძლევ. გიგა შეიძლება ძლევ დროს. არა, ინტერაქტიული არისო და გაძლევ დროს. კი, ინტერაქტიულია უბრალოდ, რადგან თქვენ დასაწყისში საკმაოდ ბევრი ისაუბრეთ, გავათანაბროთ და შემდეგ დავიწყოთ ინტერაქცია ერთმანეთთან. ეთნიურ, ახლა თუ ჩვენ გვჭირდება ლაპარაკი წარსულზე, ვილაპარაკოთ. შენ ვიყავარ წარსულში და მე გეუბნები რომ წარსულში იყო ეთნიური, მაგრამ დროთა განმავლობაში დრო იცვლება, ჩვენ გარშემო უამრავი საკითხები იცვლება, უკვე უკრაინა კონტექსტი, ამერიკის კონტექსტი, ყველაფერი და უკვე ეთნიურობა დაიმალა, მაგი რა კი მსხვირში მჩრი, მანდამაინც ეთნიურობა არ იყო, იყო ეთნიურობა და მოგიტანე ეუთოს მაგალითი, ეს გაიმეორა გაერომ, რომ დიახ იყო ეთნიკური წმენდა აფხაზეთის ტერიტორიაზე და ბუნებრივია ქართველების ეთნიკური წმენდა იყო და ბუნებრივია აი ამ კომპონენტებმა ყველა ბუჩაში მოხდა გენოციდი და ეთნიკური წმენდა? რატო გადაყავა სხვა სახელმწიფოში? არა, აბსურდულობა. მოხდა, და ამიტომ ეთნიკური კონფლიქტია ეგ? მეკითხობი, მაგრამ ანუ ეთნიკური წმენდა ჩაატარა რუსეთმა ქართველების და გენოციდი. ჩვენ აქ მოვედით აფხაზეთზე სასაუბროდ, უკაცრავად რა. ხო, მაგაზე ვსაუბრობ. გეთანხმები. მაგაზე ვსაუბრობ. არგუმენტი იმის თაობაზე, რომ ეუთომ ეთნიკური წმენდა და გენოციდი თქვა, ირბე ეთნიკური წმენდა გენოციდის ფორმაა, ხო? ხო, ერთ-ერთი ფორმაა. ეგ იმას კი არ ნიშნავს, რომ ძირი კონფლიქტის ეთნიკურია და არა რუსული აგრესია. რუსეთმა გამოიყენა როგორც საქართველოში, ისე უკრაინაში ეს ინსტრუმენტი ეთნიკური სიძულვილის დათესვა და ეთნიკური ნიშნით მერე გენოციდი ქართველების. ეგ იმას კი არ ნიშნავს, რომ ჩვენ ეს უნდა წავახალისებთ იმით ვთქვათ, რომ ქართველები არაფერში შუაში ის რომ უნივერსიტეტი როგორ იქნებოდა, რა ფორმით იქნებოდა, ეს ყველაფერი იყო რუსეთს მოგონილი? აი იმაშია ჩვენი პრობლემა. ჩვენ ერთი წამი, კითხვა ხო დასვი. ჩართულობა ამ პროცესში. კითხვა ხო დასვი. გათანაბრება ბოროტების და იმისი ვინმე დაუშვა თუ არა შეცდომა არის დანაშაული. ქართულმა მხარემ, ქართულმა პოლიტიკურმა კლასმა რა შეცდომები დაუშვა, რამდენად არასწორი ხედვა ქონდა ეთნიკური ეს რუსულ აგრესიის ახსნასთან არანაირ კავშირში არ არის. და არ გეკალმათები რუსულ აგრესიაში. მაშინ რატომ მოგაქვს? ერთი წუთი. ანუ ჩვენ რატომ ელაპარაკები მაგაზე? ჩვენ დღეს შენ მეუბნები რომ ოკუპირება ჩვენ უნდა ველაპარაკო და რა შენ თქვენ მეუბნებით უკაცრავად. რო სოხუმის დღეს არსებულ იმ რეჟიმს უნდა ველაპარაკოთ. ანუ რუსული საოკუპაციო რეჟიმის იმ ნარატივს უნდა გავყვეთ, რომელიც ჩვენი ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგოა. ეგ გზავნილი რომ ყველა მოქალაქემ უნდა დაინახოს როგორი ქვეყანა ვართ, არანაირ კავშირში არ არის იმასთან, რაზეც თქვენ აქ საუბრობთ ბატონო პაატა. ჩახვედი, ვით ელაპარაკე, რომ ჩაიშალა. რუსეთს, აი ეგ არის კიდე ერთი. პირველი შეხვედრა რომ ჩაიშალა ჟენევის. ხო და უკვე ამაშიც მე ვსარგებლობ ეხლა, ხო შეიძლება ვისარგებლო. აი მე მინდა წავიკითხო ეხლა ერთი რაღაცა და უბრალოდ კითხვა მინდა დაუსვა. ბატონ პაატას. აი ეგ მაქვს რამოდენიმე ციტატა მაქვს და მინდა ეს რამოდენიმე ციტატა წავიკითხო. რატო შენი კაცო. დავაი. საქართველოს მთავრობამ პირველ რიგში უნდა აღადგინოს პირდაპირი კონტაქტები აფხაზურ და სამხრეთ ოსურ მხარეებთან. უნდა აღიაროს, ცნოს ისინი მოლაპარაკების და კონფლიქტის მხარეებად. აუცილებელია ამ ადამიანებთან შეთანხმება. ჩვენ მზად ვართ ამას ხელი შევუწყოთ. მნიშვნელოვანია, რომ საქართველომ აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან ააშენონ ურთიერთობები. ვისი არის? ჩემი იქნება ალბათ. ნარევია შენი ლავროვის და პუტინის. ნუ კი ბატონო. არა არა. მოდი დრო მივცეთ. არა რატო? მე არ მაინტერესებს. ვიცი შენ რო არ გაინტერესებთ. მივცეთ ცოტა ხანი რომ ვიცი თქვენ რო არ გაინტერესებთ. ეხლა ჟენევას რაც შეეხება კიდე ერთი სიცრუე პატარა. ჟენევაში სწორედ პრინციპული პოზიციის გამო პირველი ჩაიშალა, მერე შეშალა, იმიტომ რომ მხარედ უნდოდა დაფიქსირება და არ მივეცით ამის საშუალება. და ჟენევის ფორმატმა დააფიქსირა რომ მხარე არის საქართველო, რუსეთი და რუსეთი და შუამავლები. არც მაგი არ დაფიქსირე, არც არ დაფიქსირებული არაფერი. აი ერთი სიცრუე და მეორე. ბატონო, რაც არ იცი იმაზე ნუ მოლაპარაკები. თქვენმა ხელისუფლებამ დაივიწყა მერე ეგ, თორე პირველი დოკუმენტი პლენარული სხდომის ერთი წუთი. იქ არის წერია პლენარული სხდომის დოკუმენტში, ოღონდ რუსებს აღარ აწყობთ ეგ და თქვენ აღარ მოგიდევნებიათ. პლენარული სხდომის დოკუმენტი არის რუსეთი, საქართველო და შუამავლები. ამერიკა, ევროკავშირი და ეუთო. დიახ. ამას გარდა არის სამუშაო ჯგუფები, სადაც მხარეები კი არ არიან. დელეგაციებში მოყავთ ინდივიდუალური სტატუსი. არც ერთი ადამიანი იქ არ წარმოადგენდა არც სამხრეთ ოსეთს ეგ ეწოდება და არც აფხაზეთს. ის რომ რუსული პროპაგანდა მას იძახდა და შენ რომ ამას უბრალოდ იმეორებ, ეგ არის პრობლემა. მე სულ ფეხებზე მოდი გიგა. აი აქაც. აი კიდე ერთი შენი ციტატა, კიდე ერთი შენი ციტატა. მოდი ციტატა წავიკითხოთ და მერე კი, აუცილებლად, აუცილებლად. მოასწროს რა ქვია მას ჟენევაში რეალურად შეხვედრები მიმდინარეობს ნახევარი დღის განმავლობაში და ამ ნახევარ დღეში განიხილება სამი კონფლიქტის საკითხები: ქართულ-რუსული, ქართულ-აფხაზური, ქართულ-ოსური კონფლიქტები. ქართულ-ოსური არ იქნება, საქართველო-რუსეთიც იქნებოდა. ქართულ-ოსური არის შენი ბლოგიდან არის ეს ტექსტი. ხო, ოღონდ, ანუ ციტატაა შენი. ხო, კი ბატონო. მაგას გეპატიები შეიძლება ტერმინი იხმარო არასწორად. ოღონდ აქ ტერმინის არასწორად ხმარებაზე უფრო ცუდი არის ეს სიცრუე. არსად და არასოდეს საქართველოს ხელისუფლებას თქვენი ხელისუფლების დროს რო ესე აყენებდით საქმეს არ ვიცი და ძალიან ცუდი. და არც ერთ ჩვენ მოკავშირეს არ განუხილია რომ სამი კონფლიქტია. ყველა განვიხილავთ რომ ერთი კონფლიქტი არის. და რუსულმა დელეგაციამ წამოიყვანა იქ თავის მხარეები და აქვე ვაგრძელებთ ამით დავამთავრებ. დავასრულოთ და აუცილებლად მივცეთ პაატას დრო. აუცილებლად. ხო, რუსეთს გავლენა აქვს სწორედ იმიტომ, რომ 2004 წლიდან, მაშინ როცა ჩამოყალიბდა ნაციონალური მოძრაობის ახალი პოლიტიკა კონფლიქტებზე, ჩვენ მთლიანად გადავაბარეთ მას ეს გავლენები. აი ეს რამ გახმევინათ ბატონო პაატა. ეს არის უტიფრობა, რომ იქამდე რუსეთს გავლენა არ ქონდაო და 2004 წლიდან მოიპოვაო. ეხაც იმენა. ეხლა მივცეთ დრო პაატას, ცოტა ხანი არ ჩავერიოთ გიგა გთხოვთ. ასე ეს 20 ასე ხტუნობთ იქეთ აქეთ ბუჩიდან იქეთ აქ კამბოჯაში და ვიეტნამში ესე არ გამოვა არაფერი რა. თუ ვლაპარაკობთ რაღაც კონკრეტულ თემაზე ვლაპარაკობთ. 4 წლიდან 4 წელს რა ხდება? 4 წელს იწყება დაძაბულობა ცხინვალში. დაძაბულობა იწყება ცხინვალში და ჩვენ ვაძლიერებთ რუსულ კომპანიას. მანამდე, რა ქვია, დარგომის ხელშეკრულებიდან 92 ივნისიდან მოყოლებული 2004 წლამდე მეტნაკლებად ცხინვალის რეგიონში მიდიოდა სამშვიდობო პროცესები. რაღაც მშენებლობა გზები, ასე ხალხი, ბევრი დევნილი ქართველი დაბრუნდა გარდა ცხინვალისა ყველა რეგიონებში. 4 წელს იწყება დაძაბულობა, ამიტომ რაკეც კონკრეტული კითხვა დამისვი, კონკრეტულ პასუხობ. 4 წელს ეს ანუ ადასტურებ რუსეთმა გავლენა მოიპოვა მაგის მერე. კი, რუსეთი გაძლიერდა მას შემდეგ რაც ესკალაცია მოხდა. გახდა ზაფხულში და ჟვანიამ განმოხდა სხვათა შორის ეს. ჟვანიამ კოკოითა ხელი მოაწერა სოჩაში ამ ხელშეკრულებას, სადაც ჟვანიამ საქართველოს სახელით, ქართული მხარის სახელით და არაფერს არ მოუწერია ხელი. როგორ არ იცი და ხოლო ქვია კოკოითმა ხელი მოაწერა სამხრეთ ოსეთის სახელით და ეს იყო ერთ-ერთი ყველა ხელი ბოლოს ხელი მოწერა ჟვანიასი სამწუხაროდ ორ-სამ თვეში გარდაიცვალა. ანუ იყო ეხლა და კი ბატონო, გამოგიგზავნით და შეიძლება გამოქვეყნოთ ეს რა ქვია ეუთოს სხვათა შორის ეუთოს მემორანდუმი არის ეუთოს იმით არა აი ეს მემორანდუმს ხელი კი მოაწერა, არ არის შეთანხმება სამხრეთ ოსეთს და საქართველოს შორის არ მიღწეულა. ხო, არა ეუთოს აი ისევ მანიპულირებ, მანიპულირებ იქ ის ფორმატი რაც არსებობდა იმ ფორმატში გავიგე ხო ის ფორმატი იყო. აუ ჩვენ და სამხრეთ ოსეთს ეგრეთ წოდებულს არანაირი ხელშეკრულებაზე ხელი არ მოგვიწერია ერთმანეთის მირისმიერ. ეს არის ორმხრივი. შენ რომ ამბობ რომ როგორ შეიძლება როგორ შენ თქვი რომ ჩვენ არ უნდა არ ვცნობთ მეორე მხარესო და აგერ ცნობილია ეს მეორე მხარე. ხო, ეგ მავნებლური მემკვიდრეობა სწორედ დაიბლოკა ჩვენს მიერ შემდეგ ჟენევის წინა ფორმატი, სადაც საქართველო და აფხაზეთი იყვნენ მხარეები და ეგ ეუთოს ფორმატიც სწორედ მაგიტო დაუბლოკეთ და მერე ეუთომ მხარი დაუჭირა ჩვენ ინიციატივას, რომ რუსეთი ყოფილიყო მხარე, ოღონდ რუსეთმა დაბლოკა მერე ის. სწორედ ეგ მავნებლობა რაც 90-ებიდან მოგვიყვა, რომ ეთნიკური იყო ეს კონფლიქტი, რომელსაც მოგვიყვანა აქამდე. რომელსაც იყენებდნენ და ეს აბსურდი, რომ თურმე ომი იმიტომ დაიწყო რუსეთმა, რომ დაძაბა ქართულმა ხელისუფლებამ ვითარება 2004-დან ეგრე გამოგივიდა და ამას ადასტურებ ამ შენ ციტატას. არა, გამომივიდა. ანუ არაფერი აზრი არ შეგიცვლია ბატონო პაატა, არაფერი არ შეგიცვლია. კი, არ შემიცვლია, უფრო გამყარებულია, გამტკიცებული მაქვს ჩემი პოზიციები. ანუ არაფერი რა თქმა უნდა, ეგ გამაკლიე შემიცვალო და გადმოვიდა. რატო არა, შეცდომის აღიარება ამდენი წელი რომ გამიდარე. ცოტა ხანი დავასრულებ. აი ეს ბოლო რაღაცა ხალხმა, ვინც დიდი ხანი გვიკიჟინებდა, მათ შორის ჩვენი პარტნიორებიდან ნაწილმა, ვინც აი ამ მავნებლობას შეუგნებლად იმეორებდა. უკრაინაში რუსული აგრესიის შემდეგ აღიარა რომ ცდებოდნენ. ვინ აღიარა, არ ვიცი, კი ბატონო, შეიძლება აღიარეს, მაგრამ მე რა შუაში ვარ აქ და ხო, არაფერ შუაში არ ხარ, გეთანხმები, შენ არ აღიარებ დღესაც. რატო უნდა მიბაძო სხვას რაღაცა, როცა მე ამაში არ ვეთანხმები, როცა მე ჩემი პოზიციები გამაჩნია. ამიტომ რა თქმა უნდა, ცალსახად და მკაფიოდ ვადასტურობ. დიახაც სწორი იყო ჟვანიას პოლიტიკა, საჭირო არის გასვლა, სუბიექტურობა არ უნდა დავუკარგოთ ჩვენ აფხაზებს, საჭირო მათთან მოლაპარაკებები და შევასუსტოთ, მან გაიმეორე და მე გავამტკიცებ ჩემ პოზიციებს. ვინ წარმოადგენს აფხაზებს? ვინ წარმოადგენს ის, ვისაც შენ ელაპარაკებოდი გალში როცა ჩახვედი პირველად. როცა გალში არ ჩავსულა. როგორ გალში შეხვედი და ხელი არ ჩავსულ ვარ გალში. აქეთ ჩვენ ტერიტორიაზე შედგა ის შეხვედრაზეც ვლაპარაკობ, როგორც რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენელს. გალი რატო უკაცრავად გალი როდის არის რუსეთის გალი არის საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიაა გალი. სიტყვა არ მიხსენებია. ოკუპირებულია. გალში ჩახვედიო და გალში არ ყოფილა ჩვენს მიერ კონტროლებად ტერიტორიაზე მოხდა შეხვედრა. არა მეთქი გითხარი და ეხლა რამდენიც გინდა გაიმეორე კიდე ერთი ტყუილი. ოღონდ არსებით იმიტომ რომ მაგაშიც მოიტყუე. და როგორც რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენელს ჟენევაშიც ველაპარაკებოდით ხალხს. ხო, ამაში აი ერთი წამი როგორც რუსეთის წარმომადგენელს და თქვენ ბატონო პაატა და ჩვენი დღევანდელი მთავრობის პროპაგანდა და რუსეთის პრეზიდენტი და საგარეო საქმეთა მინისტრი და ყველა ის პარტნიორი ვინც ღრმად ცდებოდა მაგას გვიკიჟინებდნენ და თქვენ სამწუხაროდ ეხლაც იმეორებთ, რომ ეს დიალოგი უნდა იყოს არა რუსეთთან, ან მის ნებისმიერ წარმომადგენელთან, რა გვარიც არ უნდა იყოს. არამედ აფხაზებთან ეთნიკური კუთხით დიალოგი რუსეთის გვერდის ავლით. ეთნიკური კუთხით იმით რა ქვია, გათვალისწინებით ეს ეთნიკური კუთხით რაზე უნდა ველაპარაკო, შენ აფხაზო, მოდი აფხაზო და რა თემაზე უნდა ველაპარაკოთ? მიხარი? ნუ აი ძალიან კარგი, მაგალითად, ჩამოვთვალოთ, ხო იმისთვის რომ რაზეც უკვე ვერ შევთანხმდე და რაც მე მიმაჩნია აბსურდულ მავნებლობად და მას ჩემი აზრი მიაქცემი მოდით 19 წუთი გვაქვს. აბა რა არის ერთი წუთით მე ამ დებატსაც დავამატებ 10 წუთს, სადაც 5 წუთი თქვენ გექნებათ, 5 წუთი თქვენ გექნებათ და შემდეგ გადავიდეთ იმ 10 წუთიან ეტაპზე, სადაც ვისაუბრებთ დეოკუპაციის შემდეგ განსახორციელებულ მოქმედებებზე. ეხლა გაქვთ 5 წუთი. რაზე უნდა იყოს დიალოგი? ხო, რა უნდა იყოს დიალოგი რა ქვია იზოლაციაზე. იმიტომ რომ აფხაზები ჩაკეტილები არიან. ჩვენ ეხლა ხო, შეიძლება გავაგრძელო, ხო? კი, 5 წუთი ანუ დეიზოლაციას ვამბობ. მე მგონი მნიშვნელობა არ აქვს. ჟესტს გავაკეთებ თუ ვილაპარაკებ. ბარემ ვილაპარაკებ, მაშინ ხო არ მოდი. 5 წუთი მთლიანად თქვენი არის და გიგა ვერ ჩაერევა. არის მთავარი მომენტი ეხლა ამ წუთში, იმიტომ რომ ძალიან რუსები ძალიან სასტიკად ავიწროვებენ დღეს აფხაზებს, გამოკეტილი ყავთ, ანუ მაქსიმალურად ხელებს უგრეხენ, რათა მიაღწიონ თავისას, იმიტომ რომ ხვდებიან რომ რაღაცას კარგავენ. და ერთ-ერთი მთავარი მომენტი აფხაზები ვერ გადიან აფხაზეთის ტერიტორიიდან. ერთადერთი სად დადიან არის რუსეთი. მეორე და მესამე სახელმწიფო, სადაც აფხაზები რეგულარულად რამდენად შეუძლიათ მოგზაურობენ, ვთქვათ ასე პირველად 70% მოგზაურობს რუსეთში, დანარჩენი 30% მოგზაურობენ ან თურქეთში, ან სომხეთში. აი, სად არის ჩემი იდეა? ეხლა, რა ქვია, ჩვენ თურქეთთან და სომხეთთან გვაქვს დადებული ხელშეკრულება და ჩვენ შეგვიძლია მოქალაქეებმა, საქართველოს მოქალაქეებმა ვიმოგზაუროთ თურქეთის და სომხეთის ტერიტორიაზე პირადობის მოწმობებით. არა მარტო პასპორტით, სახელმწიფო პასპორტით, არამედ პირადობის მოწმობებით. ჩემი იდეაა, რათა მოვახდინოთ დეიზოლაცია აფხაზების,. თქვენ ნაციონალურმა მოძრაობამ თავის დროზე დაგვიტოვა საინტერესო პროექტი ჯანდაცვაზე. ჩვენ, აი მე და რა კი მე მაკრიტიკებ ყოველთვის, ქვია მოვახერხეთ ის, რომ ქართული პასპორტების ნაცვლად, რასაც ავალდებულებდა ნაციონალური მოძრაობა და ამას ცუდი არაფერი არ იყო, ჩვენ დავამატეთ, რომ აფხაზებს და ოსებს შეელოთ თავიანთი საკუთარი პირადობის მოწმობით მიეღოთ საქართველოს ტერიტორიაზე მკურნალობა და ათეულობის ნაცვლად ჩამოვიდა ასეული, ანუ განვავითარეთ და გავაუმჯობესეთ მათი პროექტი ჯანდაცვაზე. და მიმაჩნია, რომ სწორი ნაბიჯი გადავდგეთ და საქართველოში დღეს აი ამ წუთში უამრავი აფხაზი და ოსი იმყოფება, მკურნალობენ თავიანთი პირადობის მოწმობებით. ბოდიში, დრო ამოიწურა მე რა თემაზე კითხე, რა თემაზე ვილაპარაკები? ხო, არა, მე ამაზე ვეუბნები, ეხლა გიყვები. ამას დაემატა შემდეგ ბიზნესი, ნაბიჯი უკეთესი მომავლის კვირიკაშვილის დროს მოხდა, როცა ასევე მათივე დოკუმენტებით ისინი ღებულობენ საქართველოში სახელმწიფოს სიკეთეებს. აი ჩემი შემდეგი ნაბიჯი, რაზეც უნდა დაველაპარაკო, რომ ვეუბნებით, რომ შენ გაქვს პირადობის, შენ გაქვს რაღაც დოკუმენტი საქართველოსთვის მიუღებელი უკანონო პასპორტი, რომლითაც შენ მკურნალობ და ბიზნესს აწარმოებ საქართველოს შეგიძლია მიიღო განათლებაც კი. მოდი, მე ვაღიარებ შენს, ან შეიძლება არ დავილაპარაკო, ანუ ჯობია რომ უთხრა, შენს პირადობის მოწმობას ვაღიარებ საქართველოს პირადობის, ანუ ვაღიარებული მაქვს უკვე. უმრავლ ვინც კი აქ მკურნალობს, ყველას უკვე გატარებულია რეესტრში, როგორც მათი პირადობის ნომერი საქართველოს ნომერი არის. მე ველაპარაკები თურქეთს და ველაპარაკები სომხეთს, რომ მე მაქვს სამი პირადობის მოწმობა. ერთი რომელიც ჩვენ გვაქვს, მეორე აი ესეთი აფხაზური სახით, როგორც და მესამე არის ოსური სახით. და ეს ადამიანები შემოვლენ თურქეთის ტერიტორიაზე, სომხეთის ტერიტორიაზე გამოვლენ, ისინი ვერსად ვერ წავლენ. შევლენ, იტრიალებენ და გამოვლენ ისე უკან, იმიტომ რომ სხვა ვერსად ვერ წავლენ თავიანთი აი ამ დოკუმენტებით და გავამჯობ, მე მინდა რომ მეტი სიკეთე ვაჩვენო, რომ საქართველოს ზრუნვასმაზე და უნდა გაარღვიოს მათი რა თემაზე ვილაპარაკებთ? გაარღვიოს მათი თუ შეიძლება ასე ითქვას იზოლაცია. და ვინაიდან მეორე და მესამე სახელმწიფო კარგად ღვთისმადლი დაემთხვა იმას, რომ მეორე და მესამე სახელმწიფო სადაც ისინი მოგზაურობენ, ჩვენ გვაქვს უკვე ხელშეკრულება პირადობის მოწმობაზე, აზერბაიჯანში ვერ წავლენ, იმიტომ რომ ხელშეკრულება არა გვაქვს. მაგრამ სომხეთში და თურქეთში მე შემიძლია უკვე ეს მთლიანად მაქსიმალური რაოდენობა ოსების რა თემაზე ვესაუბრებით? ვესაუბრები იმ თემაზე. სოხუმში არსებულ რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის მიერ დანიშნულ გითხარი ეხლა თემა, ამ თემაზე? ეგ არის? ეგ არის? ცოტა ხანი დავასრულებინოთ კიდევ 30 წელი არაფერი არ კეთდება, უცებ მას საშუალება აქვს თავისი დოკუმენტი და რომელიც არის საქართველოს დოკუმენტი ამავე დროს მოგზაურობს თურქეთში და სომხეთში. რატო არ გინდა რაღაცეებით დავიწყოთ? დავიწყეთ ჯანდაცვით, გავაგრძელეთ, რა ქვია, ბიზნესით, გავაგრძელეთ განათლებით. ძალიან ჩავარდა განათლება, მაგრამ მაინც რაღაცები ელემენტები არის. რატო არ შეიძლება რომ ეს ხალხი საქართველოს გავლით, შემოდის სოხუმიდან, გაივლის აჭარას, გაივლის მთელ საქართველოს, წავა ან სომხეთში, ან თურქეთში, იწრიალებს, იმუშავებს რაღაცა და დაბრუნდება ისე უკან, ვერსად ვერ წავა იქედან. მერე. და ამით რაღაცით რო დავიწყოთ, გიგა, ანუ სულ ლაპარაკი როგორ შეიძლება ნაბიჯების გადადგმას, ეს არის კონკრეტული ნაბიჯი და მერე ვილაპარაკოთ ხუთი წლის შემდეგ, აი ამის შემდეგ ვნახოთ როგორ განვითარდება. შეიძლება ჩავარდეს, შეიძლება არაფერი არ გამოვიდეს, მაგრამ თუ გამოვიდა, ამას მერე სხვა რაღაც იდეები დავადოთ ზემოდან. მერე შეიძლება იყოს აქედან, მაგალითად ჩვენ უნდა შემოვიდეს ეს შუა დერეფანი რომა, იმას შეიძლება ინტერნეტი უნდა შემოვიდეს მაგალითად ევროპიდან, ხო? რატო არ შეიძლება ერთი ხაზი რუსეთზე კი არ იყოს მიბული აფხაზური ინტერნეტი, არამედ საქართველოზე იყოს ინტერნეტი მიბული. ბანკები. ამას დაუშვებს რუსეთი? აი მაგაზეა ჩვენ უნდა გავაკეთოთ, გავუშვებ, მერე იქ ვნახავთ, თუ არ გავუშვებს, მერე აი მერე მის მოლაპარაკება, რაც ამბობს გია. მერე მის მოლაპარაკება როგორ გავაკეთოთ, რომ გავუშვათ წინასწარ არ შეიძლება ერთი ქილა ერბოს კონცეფციიდან გამომდინარე, მაინც არ არაფერი არ გამოვიდა, გავტეხ ერთი ქილა ერბო. საჭირო მუშაობა ბანკები, საბანკო სისტემა, რატო არ შეიძლება იგივე გალის რაიონში რაღაცა მეორადი საბანკო სისტემა ძალიან რთულია და ასე ყველაზე მარტივი ფორმის საბანკო სისტემა შევქმნათ გალში, რათა ქართველებმა ბრჭყალებში გამორიცხონ რაღაც თანხები, მიიღონ იქ თანხები და ზოგჯერ აფხაზებაც გამოიყენენ საბანკო სისტემა, რათა მოებან ქართულ სისტემას. უამრავი ნაბიჯების გადადგმა შეიძლება ყოველგვარი ოკუპაციაზე და იმაზე და ლოდინის გარეშე. ვიდრე დეოკუპაცია მოხდება, მანამდე ამასობაში ჩვენ სულ დავკარგავთ ამ ხალხს. და შეიძლება საერთოდ დეოკუპაციას კი ის კი არ მოყვეს, ოკუპაცია, დეოკუპაცია კი არ მოყვეს, ანექსია მოყვეს საბოლოოდ და საბოლოო ჯამში როგორც ყირიმი არის მიერთებული და გაფორმებული რუსეთზე, ისე რაღაცა მივიღოთ აფხაზეთიდან. მადლობა. გიგა, ეხლა თქვენ მოგცემთ ხუთ წუთს. კი ბატონო, ანუ ამდენი ხანი უსმინეთ და ვერც ერთი აზრი მომწონს. თემა რა, ანუ ჩვენი რომ არა, კონკრეტული ნაბიჯები კი, კი, მეც მაყურებელს ვესაუბრებ პირველ რიგში, ანუ ილუზია რომ ამ საკითხში შეგაცვლენებთ ასე არ მაქვს ბატონ პატა იმის შემდეგ რაც მოვისმინე დღესაც კი უკრაინაში რუსული აგრესიის შემდეგაც კი. რაც დაეხმარა ბევრ ხალხს რომ თქვა ხედვა დაენახაც რა ხდება რეალურად. მათ შორის კი მეც. ხო, ვერ შეიძლება თქვა განსხვავება. ანუ ის რა ნაბიჯებს გადადგამს ქართული სახელმწიფო იმ მოქალაქეების მიმართ, რომლებიც ცხოვრობენ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მიუხედავად მათი ეთნიკურობისა. იქნება ეს ჯანდაცვა თუ რამე სხვა. შეიძლება იყოს განსახილველი თემა ჩვენი გრძელვადიანი ინტერესებისთვის, ოღონდ ეგ არანაირ კავშირში არ არის იმასთან, რასაც ბატონი პაატა და სამწუხაროდ ბევრი ჩვენ პარტნიორებშიც კი გზააბნეული და რაც მთავარია ჩვენი მტერი გვიკიჟინებს წლებია, რომ დიალოგი უნდა გქონდეს იქ დანიშნულ ხელისუფლებასთან, რომ ის უნდა აღიარო მხარედ. ამას იძახის ბატონი პაატაც აქ, რაც წავიკითხე და დღესაც პირიბად მაგას იმეორებს. ეგ არის მთავარი ბოროტება ჩვენი ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო. თორე ეგ ყველა ნაბიჯები, რომელიც საქართველოს შეიძლება გადგას, ზოგი სწორი, ზოგი არასწორი, იმიტომ საკამათოა იმ ნაბიჯების ნაწილიც, რაც ჩამოთვალე, მაგრამ მაგ კამათში არჩევა. შეგიძლია გადადგა. ოღონდ ეს აბსურდი, რომ იმ პირობებში რა ტიპის კონტროლიც აქვს რუსეთს სამხედრო პოლიტიკური ყველანაირი, რომ ამის შედეგად მოხდება რამე გარდა, ეხლა არის მთავარი მავნებლური პოლიტიკური უკაცრავად სიბრიყვე. რატო? იმიტომ რომ ძალაუფლებას არავინ არ თმობს ესე. არ არსებობს ეგეთი რაღაცა. იმ პირობებში რაც ხდება იქ, ეხლა წარმოგიდგენთ ეხლა აი უხეშად შემიძლია ღაზას შევადარო, ხო ეხლა რომ ვიღაცამ თქვას რომ ღაზაში საზოგადოებრივ აზრზე უნდა იმუშაოთ, არიან ეგეთებიც ვინც იძახიან ჰამასის ტირანიის პირობებში. მინდა გითხრათ, რომ იქ რა ტიპის ვითარებაც არის ჩამოყალიბებული ცხინვალის რეგიონში და აფხაზეთში რუსული დომინაციის ქვეშ. გამორიცხავს რაიმე დიალოგს სანამ გარდატეხა ძალაში არ მოხდება. ის როგორი ქვეყანაა საქართველო, რას თავაზობს ყველას, არის ფაქტორები გრძელვადიანი ამბისთვის. ოღონდ არანაირ კავშირში არ არის, რომ იმასთან რომ მტრისთვის სასურველი გეოპოლიტიკური ამოცანა შესრულდეს, რომ მხარეებად აღიარო სოხუმი და ცხინვალი. ხო იქნება რაღაც არა არა ამ გარდატეხისთვის ვერანაირ. ანუ ილუზია რომ იქ ის ვითარება რომ დაინა საქართველო ეს მომისმენია ბევრჯერ ხო რომ აი ნახე ეს კაი ქვეყანაა მოდი ქართველებთან ვიყოთ. ეგეთ რამეს ბოროტება არ დაუშვებს არასოდეს. მინდა გითხრათ რომ ამის მაგალითები არ შეიძლება რუსეთმა არ დაუშვას, მაგრამ არა რუსეთმა არა მარტო. ეს იქაური საზოგადოება ქარწყლდება. არა არ ქარწყლდება, ძალადობა სადაც არსებობს. ძალადობა სადაც არსებობს, აი უკვე ღაზის მაგალითი მაგიტომ მოვიყვანე. ხო ღაზაში ანუ მთელი ყველა შანსი ქონდა, მთელი მსოფლიო ეხმარებოდა. უზარმაზარი ფული ჩაასხეს, მაგრამ იმათმა ააშენეს გვირაბები და ბომბები იყიდეს. იმიტომ რომ სიძულვილზე და ეთნიკურ დიახ სიძულვილზე დამყარებული პარაზიტული საზოგადოებრივი სისტემა აქვს რუსეთს იქ აწყობილი. ან თქვენ ამბობთ რომ ეს სიკეთეები აფხაზებს და სხვა ერის წარმომადგენლებს ეთნიკის წარმომადგენლებს არა ეგ არაფერ შუაში არ არის კონფლიქტის გადაწყვეტასთან, უბრალოდ რუსული აგრესიის განეიტრალებასთან. ჩვენ უნდა ვიყოთ კარგი ქვეყანა ჩვენი ყველა მოქალაქისთვის. და რა თქმა უნდა ეს არის ფაქტორი, რომელიც აი იმ ნაწილში რომელზეც არ გადავსულვართ, როცა გადავტეხავთ ამ ძალას, როგორი სამოქალაქო წესრიგი და ის გაქვს და მანდაც ჩვენ არსებითად განსხვავებული პოზიციები გვაქვს. ერი პოლიტიკური არის ერთი ქართველი ერი, რომელშიც არის სხვადასხვა მოქალაქეები, სხვადასხვა ეთნიკური წარმოშობის, კულტურული იდენტობის, რელიგიურის, მაგრამ არ არსებობს ორი ერის სახელმწიფო კი არ არის. სახელმწიფო ერი ერთია. და ყველა ეს ნარატივები მე მოვისმენია ცოტა ხნის წინ სააკაშვილისგან ქართულ-აფხაზური სახელმწიფო. ეგ არის კატასტროფული შეცდომა. და წახალისება და აქ ისტორიულ მაგალითად მოიყვანა გამსახურდიას პრეზიდენტობისა კატასტროფულად მცდარი ნაბიჯის, რომელმაც მოგვიტანა ძალიან მძიმე შედეგები, არძიმბას არჩევა მოგვიტანა. არაფერი, ვიცი, თქვენ რო ესე არ თქვით, ვიცი, კი მოიტანა არძიმბა იქნა არჩეული მაგის შედეგად. და ამას თვითონ გამსახურდიას ხელისუფლების მომხრეებიც და თვითონაც აღიარებდნენ შემდეგ რომ ეგ არასწორი იყო. ხო? მაგრამ თვითონ მიდგომა რომ ეთნიკური ნიშნით ხდება აშენება რამის, რომ აი ადამიანი სადღაც რომელიმე თანამდებობაზე სადმე არის, იმიტომ რომ რომელიღაც ეთნიკური წარმოშობის არის დამანგრეველი ეროვნული სახელმწიფოს იდეისთვის. არანაირად ეგ არ გულისხმობს, რაც მე ვიძახი, რომ ადამიანების ძალით ასიმილაცია უნდა მოხდეს და უნდა დაავიწყო თავისი იდენტობა. ვიმეორებ, რელიგიური იქნება, ეს თუ კულტურული თუ ეთნიკური. მაგრამ სწორედ ეგ არის ამოცანა ძლიერი სახელმწიფოს და თავისუფალი საზოგადოების და თავისუფალი რესპუბლიკის, რომ პოლიტიკური კულტურა, პოლიტიკური შეხედულება უნდა იყოს ერთი პოლიტიკური ერის, ქართველი ერის, რომელიც ნაწილი არის ყველა. ანუ ეგეც არსებით სხვაობა, მაგრამ რო დავუბრუნდე მთავარ საკითხს, რაზეც თქვენც გკითხეთ, რომ კი მარაო, ხო, ჩავეტევი, რომ აი ხო არ მოხდება ამით გარდატეხა. თუ გარდატეხა მოხდება რომელიმე იქ მცხოვრებ მოქალაქის თვალში, იმის ყურებით როგორია საქართველო, ეს მოხდება ყოველგვარი პირდაპირი ეგრეთ წოდებული დიალოგის გარეშე მტრის დასმულ მარიონეტებთან. რა შუაშია ეგ დიალოგი ამ ყველაფერთან? ამ დიალოგისას რა გამოცდილებაც მეც მაქვს და ბატონ ზაქარიშვილს ხო უნდა ქონდეს, არც ერთ მნიშვნელოვან თემაზე საუბარსეც კი არ დაუშვებენ. არათუ ტერიტორიულ მთლიანობის განხილვაზე, ამაზე გეტყვიან, საერთოდ დგები მივდივარო. არათუ დევნილების დაბრუნებაზე. იქ მცხოვრები ეთნიკური ქართველების უფლებებზეც არ დაგელაპარაკებიან. და ეს ბატონი პატა იყო მინისტრი ამ მთავრობის ივანიშვილის რეჟიმის, სადაც ამ ყველაფერს აკეთებდნენ. დენიც მიცეს, უკვე გითხარი, დარღვიეს შეთანხმება უფასოდ, ყველა ეს რიტორიკა ქონდათ, ყველა ეს ნაბიჯები და შედეგი იყო რუსული და მათი მარიონეტების მხრიდან ქართული სკოლებში ენის აკრძალვა, ქართული სკოლების გაუქმება, მკვლელობები და რეპრესიები. ნულოვანი შედეგი იყო პოზიტიური. ყველა ნაბიჯის მიუხედავად, რატო? იმიტომ რომ როცა ხარ სუსტი და როცა სისუსტის პოზიციიდან ფარისევლურად სხვების აზრით და სათნოებას დემონსტრირებ, რომ მე ესეთი ვარ, ჩემი ძმები ხართ, ამას გიკეთებ, ამას მტერი აღიქვავს როგორც შენ უსუსურობას და უფრო მეტს რისკავს, უფრო მეტ სისასტიკეს იჩენს. ყველა ეს საუბრები დღეს ჩვენ ძმებზე და ასე შემდეგ აღიქმება მეორე მხრიდან, რუსული მხრიდან და ყველა მათი სატელიტის მხრიდან, რომელიც აღზრდილები არიან ამ სიძულვილის იდეოლოგიაზე, რომ სუსტი უნდა გაანადგურო. იმიტომ რომ ბატონო პაატა იძახის, რომ დიალოგი არ შეიძლება იყოს იმ საკითხებზე, რომელიც აფხაზებს წყარებში გააღიზიარებს. თურმე, ხო, ანუ გენოციდზე, აბა რაც ჩამოთვალე იმ თემებზე რაც არ მოწონთ ჯერ არაო. ანუ არც ანუ ფუნდამენტურ საკითხებზე, რომლებიც გარეშეც შეულებელია თანაცხოვრება მოქალაქეების. ხო, თუ არ თანხმდები, რომ ბავშვებს და ქალებს თუ კლავდნენ, ეთნიკური ნიშნით ეს ბოროტებაა. თუ ამაზე საუბარი არ შეიძლება, რა გარღვევა უნდა მოვახდინო? უკვე მიღებულია გადაწყვეტილება გითხარი რა გადაწყვეტილება? გაეროსი და ეუთოს ისინი რეზოლუციური რა შუაშია გაერო და ეუთო, გაერო და ეუთო. აღიარებულია, რას ნიშნავს? ვინ გითხრა რომ ამაზე არ უნდა ვილაპარაკოთ? კარგი, მოდით დიალოგში არ ჩამოკითხულია, რაზე ვილაპარაკოთ ხო? ოთხჯერ ჩაგეკითხე. არც ტერიტორიულ მთლიანობის აღდგენაზე არ უნდა ვილაპარაკოთ, როგორ სახელმწიფოში რატო არ ჩამოთვალებ? აუ, უნდა ვილაპარაკოთ და გველაპარაკება დღეს სოხუმი მაგაზე? რითაც რომ დამწყვეტ ხარ ლაპარაკი, რატო უნდა ელაპარაკო? და მაგით დაწყებული ქონდა წლების განმავლობაში, აი ეს ტყუილი აქ რაც ნათქვამი გაქვს, რომ 2004-ის შემდეგ შეიძინა რუსეთმა გავლენაო, წლების განმავლობაში თქვენ ბატონო პაატა, ყველა ის საერთაშორისო ორგანიზაცია კეთილი სურველი ზოგი არც ისე, ამ კონფლიქტოლოგიით იყო დაკავებული და ამ კონფლიქტოლოგიის შედეგი იყო ბოროტების ნორმალიზება. ამ ეთნიკური აფხაზების რა ტომად განხილვა, რომ უნდა გაუგოთ, არ გავაღიზიანოთ, ხო კი მოკლეს ხალხი, მაგრამ არ გვინდა და იმ ხალხის ნაწილი ვინც ამ პროცესში იყო, მერე ამაზე ხელს ითმობდა ნაწილი პოლიტიკურად, ხო? და მოგვიწოდებდა ამისკენ, ზოგი არა მარტო პოლიტიკურად, საერთაშორისო ორგანიზაციებშიც იყვნენ ესეთები და ეს წრე ბოროტების უნდა დავასრულოთ. ამ ილუზიებისგან უნდა განვიკურნოთ. დიალოგი, ჯერ კი არ შეიძლება ესე ლაპარაკი, რომ აფხაზებს ვეღარ წარმოადგენს, ანუ ის ხალხი ვინც იქ არის, არავის არ წარმოადგენს გარდა რუსეთის ხელისუფლებისა დღეს. არ არის ეს ტყუილია, არ არის. დავასრულოთ, მოდი ამაზე დავასრულოთ საუბარი. ახლა გადავიდეთ იმათ წუთიან ეპიზოდზე, სადაც ვისაუბრებთ დეოკუპაციის შემდეგ გადასადგმელ ნაბიჯებზე. აქაც მოდი გავყოთ დრო ხუთ-ხუთ წუთად, იმიტომ რომ ესე უფრო მგონი უფრო მოვიცავთ ჩვენ სათქმელებს და მოდი ბატონო პაატა, თქვენ მოგცემთ ჯერ ხუთ წუთს, შემდეგ გიგა. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ ეხლა იმაზე, რომ ჩვენ საქართველოს სახელმწიფო აკონტროლებს აფხაზეთის ტერიტორიას, ჩვენს იურისდიქციაში კი არა, ჩვენ დე ფაქტო კონტროლის ქვეშ არის იურისდიქციაში. კი, იმიტომ რომ იქ ცხოვრობს არის და რუსეთის არის. აფხაზი ხალხი, ქართველები საქართველოს არა მარტო. ხო, არა მარტო, მაგრამ აფხაზეთიდან დევნილი ხალხი, ნუ ასე თუ ისე. კი ბატონო, აფხაზეთიდან დევნილი ქართველი ხალხი არის საქართველოს სხვა რეგიონში განანაწილებული, ვისაც უნდა უკან დაბრუნება რა უნდა ქნას, მათ დაკავებულ სახლში რო სხვა ადამიანი ცხოვრობს უკვე და ის ადამიანი დახვდება. აი ეს პრობლემები როგორ უნდა მოვაგვაროთ, რომ თუ ჩავთვლით, რომ უკვე დეოკუპაცია განხორციელებულია. ჯერ ეს ერთი გიგამ, ბატონო გიგამ, რა კი ბატონობით მოსულა, ახსენა რამოდენიმეჯერ დამაბრალო ძმები ვახსენე, ერთხელ არ მიხსენებია სიტყვა ძმები. მან ერთი 20 ჯერ ახსენა. ასე რომ ნუ მაბრალებ იმას, რაც არ მithქვია და როგორც ჩანს, რაცაც მე არც კი მიფიქრია, იმას მაბრალებს. ანუ რატო არ ჩამოთვალე ტერიტორიულ მთლიანობა, როცა დავიწყე ლაპარაკი იმით, რაც სჭირდება დღეს. ანუ აფხაზებს რა დღეს სჭირდება, ამაზე ვილაპარაკო. თუ შენ ელაპარაკები იმას, შენ თვითონ თქვი ესა, რომ თუ ამაზე დალაპარაკები არ მინდა გავლენო. ისევ იმ თემაზე ვაგრძელებ? ხო, არა, მე ხომ მაქვს ხუთი წუთი, არა? კი, მაგრამ უკეთესი იქნება თუ მაშინ მე ამ თემაზე უნდა დავუბრუნდე. სამი წუთი კიდე გვექნება ბოლოს და იმის გამოყენება შეგვეძლება. წამყვანმა შემოგთავაზა თორემ მე არ მაქვს პრობლემა. იმიტომ რომ საქმე ისაა, რომ ის რაღაცები დამაბრალა, რაც მე არც მიფიქრია, არა თუ არ მithქვია, არ მიფიქრია, ანუ თავის თავში წამოიდგინა, რომ ეს ამ კარგი იქნება თუ ამას დავაბრალებ, დაახლოებით ეს მომენტი იყო. რა უნდა ვაკეთოთ? რა თქმა უნდა, დღეს უკვე მზად უნდა იყოს რაღაცა კონცეფცია, აუცილებელი არა შეთანხმებული აფხაზებთან, თუმცა ჯობია იყოს მათთან ეს გახილული, მაგრამ ეს არა აუცილებელი კონცეფცია, როგორ ხედავს საქართველო აფხაზეთს საქართველოს შემადგენლობაში. ეს კონცეფცია უნდა იყოს არა შეკრული, შევეხე ამას, არა საბოლოოდ დაბეჭდილი, არამედ ღია და სიტუაციიდან გამომდინარე, რაც ხდება, შედიოდეს, რათა როცა დადგება ეს დრო, როცა შეიძლება თქვა დაველაპარაკოთ, ცოცხალი, რეალური შევთავაზოთ მათ კონცეფცია. როგორც რაც აკეთებდა გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა, ელოდებოდა რა თავის დროს, როცა კითხვა იყო უკვე აღებული გვაქვს, შენ ისევ წარმოდგენაც არ გინდა რომ არა გვაქვს აღებული. არა, ხო არა, მე გავიგე რომ თუ ჩვენ შემადგენლობაში არიან აფხაზები, მაშინ რა პრობლემაა? აი ის პრობლემა რომ იქ უკვე ცხოვრობს სხვა ის ადამიანები, რომლებიც ადრე არ ცხოვრობდნენ, ქართველებიც აქეთ არიან წამოსული. ამაზე არსებობს მთავარი ღმერთმა ქნას, რომ ქართველებს და აფხაზებს შორის შედგეს ისეთი შეთანხმება, სადაც ერთჩვენიერ დღეს მთელ საქართველოს ტერიტორიაზე, ბუნებრივია აფხაზეთში, ამ შემთხვევაში ჩატარდება ერთი არჩევნები,. ერთი არჩევნები და მივიღებთ ერთ რაღაც ორგანოს, ერთ პარლამენტს, ერთ რაღაც გარკვეულ რაღაც ლოკალური პრობლემები როგორ გადაიჭრება? ეგ ხელმეორე დავაში ხო არ გადაიზრდება ეს კონფლიქტი? შედგეს ორსუბიექტიანი, რასაც გიგა წინააღმდეგია, ორსუბიექტიანი რაღაცა კომისიები, რომლებიც იმსჯელებენ, მაგალითად ამ ბინაში რესტიტუციის რაღაც კანონის ტიპის რაღაც რომ მივიღოთ, ამ ბინაში ცხოვრობს ვიღაცა აფხაზი, არის ქართველიც. ქართველს აქვს პრეტენზია, რომ დაიბრუნოს თავის ბინა. კომისია ელაპარაკება ან აფხაზს, ან ქართველს. ან შენ გამოდიხარ და ქართველს უთმობ, ან ქართველი შენ უვნებ რომ მე უკეთეს რაღაც გარკვეულ სხვა ვარიანტს მოხდებ. ეს ის ნელად მარტივი თემაა. ამაზე უკვე გავლილი აქვს, არსებობს კოფი ანანის გეგმა კვიპროსთან დაკავშირებით, თუმცა არ უმუშავია. იმიტომ რომ ვერ შედგა შერიგება, მაგრამ უნიკალური გეგმა შეიძლება ამ გეგმის აღება და მისი რა თქმა უნდა გაქართულება, გაქართულება. ვინ თქვა უარი მაგ გეგმაზე? ბერძნებმა. ხო, მაგიტომ გიტყვი რატო თქვეს უარი? იქნებ აქაც ითქვას უარი. სულ სხვა თემაა, შენ შემოიყვანე ეგ მაგალითი რა. რატო? არა, იმიტომ რომ არსებობს ის რაც არ იმუშავა კვიპროსზე, გია, შეიძლება იმუშავა. არა, როგორ ფიქრობ, რატო თქვეს უარი? ბერძნებმა კი არა, კვიპროსელმა. არა, მე ვიცი, თქვეს უარი, მაგრამ შორს წამიყვანს, იმიტომ რომ არ დამითანხმები. იმიტომ რომ ბერძნებს არ უნდათ გაენაწილებინათ თურქებისთვის სიკეთები, რაც იქნებ ესეც ეგრე იყოს, აქაც ესე მოხდეს. ეს შეიძლება მოხდეს, გამორიცხულია, მაგრამ ალტერნატივა რა შეიძლება იყოს რომ ქართველებმა თქვან უარი, რომ არაფერი აფხაზებს. დაახლოებით ეს მომენტი მოხდა. ან თვითონ აფხაზებმა, იმიტომ რომ ამდენ ხანი ცხოვრობენ. აი ვიცოდი რატომაც ვეკითხებოდი, ანუ ის ისტორიაც ცდარად წარმოადგენდა, რომ არაფერი სხვა. არაფერი არ წარმომიდგენია. ბერძნებმა უთხრეს უარი, წამოიდგინეს საქართველოს ჩატარეს რეფერენდუმი, რომ გინდა თუ არა ერთ სახელმწიფოში ცხოვრობდნენ ქართველები და აფხაზები და ქართველებმა თქვა რომ არ მინდა მე აფხაზ. არა, აი ხო რატო ცოტა გემოდი პატიოსნება. რაში იყო წინააღმდეგობა? ეთნიკური ნიშნით ძალაუფლების თანამდებობების განაწილება. ხო. და ბევრი რამე იყო, გიგა. თქვენ დროში შეუსწორეთ. მაშინ ცალკე კვიპროსზე არა, ის დრო გავიდა, არა, უკაცრავად, არა, უკან მაშინ აფხაზეთზე ვერ გულაპარაკია. ისტორია, მოლდოვა დამნაშავე ხო თავაზობდა ნესისპირეთი შემოგიერთებით, ოღონდ ეგ მოლდოვა კი აღარ იქნება, რაღაცა აი ბოსნიაზე უარესი ვარიანტი იქნება, სადაც მტრისთვის, რუსეთისთვის მუდმივად შესაძლებელი იქნება და ბატონო ძალიან კარგად ცოტა დროს დაგიმატებთ. კვიპროსზე არჯერ ვარ ნამყოფი და მზად ვარ კამათი. რაც არ ნიშნავს რომ შენზე კარგად ვიცი, არა, მაგრამ შემიძლია კვიპროსზე ასევე მთელი გადაცემა ვილაპარაკო, პრობლემა ამაზე არ არის. მაგრამ მე მოვიყვანე მაგალითი, რომ იქ არის კარგი სეგმენტი, კარგად დაწერილი რესტიტუციის პროექტი, რომელიც არ უმუშავია. შეიძლება ეს ავიღოთ და გავაქართულოთ, თქვი, კი არ განვაქართ, კი არ თარგმნოთ მარტო, თარგმნელია დიდი ხანია. არამედ საქართველოს მოვარგოთ და არსებობს უამრავი ფორმები, როგორ შეიძლება ქონება გადანაწილდეს აფხაზებს და ქართველებს შორის ისე, რომ აფხაზების მეტნაკლებად კმაყოფილები დარჩნენ და ქართველებს მეტნაკლებად. იდეალური, არაფერი არ გამოვა, მაგრამ ეს არ არის ყველაზე მთავარი პრობლემა. მანამდე პრობლემაა, ანუ როგორ ხდება შერიგება, ესაა მომენტი. როგორ მოხდება ამ ორი მხარის გიგა კი არა პირობს მათთან დალაპარაკს, არა? შეუძლებელია უნდა იყოს ორსუბიექტიანი, ამიტომ მე ვაწვევი მაინც ჩემსას, ვამბობ, რომ თუ ჩვენ აფხაზებს არ ველაპარაკები და არ ვცნობთ მათ მოლაპარაკებელ სუბიექტად და კონფლიქტის მხარედ, შეუძლებელი იქნება მათთან რაღაცა, თუ გინდ ფედერაციული ფორმის რაღაცა პირველი ნაპერწკალი აინთოს. ვის ელაპარაკები? ანუ ვინც არ უნდა იყოს იქ, გავაღიზიანებ ცოტას მეგობრულად, ქვია, ვინც არ უნდა იყოს, გიგა, უნდა დაველაპარაკოთ იმას, ვისაც შეუძლია თავისი მანდატით აფხაზური საზოგადოების ინტერესები და თუ გინდ ოდესღაც დასმული იყო ის რუსეთის მხრიდან. თუ მე სხვა საშუალება არ აქვს. თუნდაც? მე და შენ, არა, თუნდაც გამონაკლისია ბრჭყალებში, იმიტომ რომ მე და შენ წესით უნდა ვიცოდეთ ვინ არის ვინ იქ აფხაზეთში, სოხუმში და უნდა ვიცოდეთ რომ ეს კაცი ამ დამკეთებელი არის, ეს კაცი ეს კიდე ამ დამკეთებელი არ არის. ამიტომ ჩვენი გამოცდილი, იმიტომ ყოველთვის სიამოვნებს შენთან კამათი, რომ ჩვენიც ხალხი ვართ, ვინც მეტი მოგვეთხოვება შენს და მეს, თუ ცალკე რომ ვიჯდეთ ეხლა არა ეთერში და ცალკე დავშნეთ და მე ცალკეც იგივეს თმას ვაპირებ, ხო? კი ბატონო, მაგრამ უფრო მშვიდი ლაპარაკი იქნება. იმიტომ რომ არა მშვიდიც არ იყო ძალიან. ორსუბიექტიანობა თუ არ გამოვიდა, თუ არ იცი ვინ არის იქედან მხრიდან, არა, თუ ის თავის თავზე არ აიღებს პასუხისმგებლობა და არ მიიტანს სოხუმში და არ მithქვა ქართველები ჩვენ ამას თავაზობენ, არ გამოვა არაფერი. ამიტომ ეს ნაპერწკალი, ეს მუდმივი კონტაქტი აუცილებლად უნდა იყოს სოხუმთან, ვინც იქნება პასუხისმგებლიანი და ჩვენს ამბებს მიიტანს მეორე მხარეს. სხვანაირად ვერ გამოვა. ამიტომ მე ვთვლი, რომ საჭირო არის ორმხრივი გარკვეული მემორანდუმის შეთანხმება, გარკვეული რაღაც ფორმებით, საერთაშორისო მხარდაჭერით, ჩვენი ძლიერი სახელმწიფოების მხარდაჭერით, რათა მოხდეს გარანტია. იმიტომ ამ ხალხს თუ რამ გაკეთება შეელო აფხაზებს, არა? 30 წელი ქონდათ. ვერაფერი ვერ გააკეთეს. არიან აბსოლუტურად უკან და უკან მიდიან. პრობლემები აქვს. ჩვენ ვაი ვაგლახი ძალიან ცუდად, უამრავი პრობლემები. ეხლა ჩვენ ძალიან, ქვია, ძალიან ნელა მოძრაობთ, მაგრამ არა ისე კატასტროფულად უკან როგორც აფხაზები. ჩვენც უკან მოძრაობთ სამწუხაროდ და საუბედუროდ. ესა გასაკეთებელი, ამიტომ როგორც კი ჩვენ საქართველოში მოვახერხებთ დემოკრატიულ რელსებზე გადავიყვანოთ საქართველო, კი არ დავაბრუნოთ, გადავიყვანოთ, რომ არავის არ ყოფილა საქართველო ისე დემოკრატიულ რელსებზე, რომელიც ვერ შემოტრიალდებოდი. სამწუხაროდ უნდა დავდგეთ. ნამდვილ ევროპულ დემოკრატიულ რელსებზე და სულ სხვანაირად გამოჩნდება საქართველო აფხაზების თვალში. მადლობა. მოდი ახლა თქვენ მოგცემთ 5 წუთს და შეგიძლიათ რომ აი ჯერ რაც გკითხეთ თუ გაქვთ სურვილი ამაზე რომ უპასუხოთ და ბოლოს როგორც ბატონმა პალატამ შეგიძლიათ გაგრძელოთ როგორც გენებათ. არა, ამ თემაზე, იმიტომ იმ თემაზე ყველა არგუმენტი ვთქვი, ანუ ყველაზე საშიში არის იმ მოდელების მიღება, სადაც ეთნიკური ნიშნით იქნება განხილული, იქნებიან მოქალაქეები განხილული. და ყველა მაგალითი რაც კი მსოფლიოში არსებობს ამისი, არის ან კატასტროფული, ან უმძიმესად დაავადებული პოლიტიკური, სოციალური დაპირისპირების გამო ისე თუ ხო, ვითომ მოგვარების ნიშნით, რომ ეთნიკურად გაანაწილო რა, რომ აი ვიღაცა იძახის, რომ აი აფხაზ ეს თანამდებობა, რომ საბჭოთა კავშირი ესე იქცეოდა, ხო? პასპორტებშიც ეთნიკურობას გვიწერდნენ, იმიტომ რომ სამოქალაქო ერის ცნება არ უნდა გვქონოდა. აი ნაკუწები, სწორედ მაგია. მოდი, არა, არა, მოდი, არა მitქვით თქვენ. ნაკუწები იყო და იმიტომ დაიშალაო. არა, ნაკუწები კი არ იყო, ერთიანი ვიყავით აფხაზეთის ჩათვლით და აფხაზეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეების ჩათვლით და გაიმარჯვა იქ ქართული სამოქალაქო ერის იდეა მტრის ნარატივის წინააღმდეგ. კი, სამი არჩევნები იყო, გიცნობ და ძალიან კაი ორგანიზაციაა ერთი. ქვია საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორია. ძალიან კარგი დოკუმენტები ამოიღეს, ძალიან კარგი კვლევა და შეგიძლიათ ნახოთ, მათ შორის ეთნიკური ქართველი ბრჭყალებში ბოლშევიკები როგორ იყვნენ სწორედ ჩვენი მტრის საქმის მკეთებლები და ეთნიკურად აფხაზებიც იყვნენ, ვინც ქართული პოლიტიკური კლასის ნაწილი იყო. ეგ არის სწორედ განსხვავება შოვინიზმ, საბჭოთა ეთნიკურ, რაც სტალინი და რუსები ნერგავდნენ და რაც ჩვენი ეროვნული ამოცანაა. სამოქალაქო ნაციონალიზმი არის, რომ სამოქალაქო ერი არის ერთი. ყველა მცდელობები თავისუფალ სამყაროშიც, რომ ეს იდეა ჩანაცრებულიყო მულტიკულტურალიზმით, სხვადასხვა იდენტობებით. ბატონო მისაყვანდი, რომ მე ხალხები არ მიხსენებია, ძმებიო, სულისკვეთება და არს იგივე იყო, ანუ ხალხებს შორის და ეხლაც იგივე გაიმეორა ორ სუბიექტიანობა. სუბიექტი სახელმწიფო არის ერთი. სახელმწიფო ერი არის ერთი, საქართველოს ერი. გიგა. ხო, ამიტომ ეგ არის მთავარი მიდგომაში უნდა იყოს ეს ადამი. ეხლა რაც შეეხება მას შემდეგ რაც დადგება ეს ნათელი დღე, როდესაც ჩვენი მტერი დასუსტდება ან ტრანსფორმირდება ღმერთმა ქნას, მაგრამ მაგას ვერ დაველოდებით რუსეთი და ჩვენ ქართულ სახელმწიფოს ყავს ეროვნული ხელისუფლება და აკონტროლებს აფხაზეთის ტერიტორიას მთლიანად და დგება პრობლემა ამ მძიმე მემკვიდრეობის. რა თქმა უნდა, აქ სიფრთხილე გამოსაჩენი იქნება, იმიტომ რომ ბოროტება უკვალოდ არასდროს არ მიდის, ხო, უცებ რო განმარტავ, ეხლა ის გამოცდილება რაც არსებობს, მაგალითად ფაშისტური გერმანიის დამარცხების შემდეგ, როცა მოკავშირეები რა ნაწილსაც აკონტროლებდნენ გერმანიის, ან იაპონიაში ფაშისტური რეჟიმის დამარცხების შემდეგ ამერიკის გასათვალისწინებელია როგორ იქცევი და ეს არ არის იგივე ვითარება ზუსტად. და ამ შემთხვევაში თემთან, ვინც იქ ცხოვრობს, დამყარება იმ ტიპის ურთიერთობისა სახელმწიფო ინსტიტუციების მხრიდან, ვინც პირველ ეტაპზე შევა, იქ მცხოვრებ მოქალაქეების, ვინც იქნებიან თავისუფალი იმ ბოროტებისგან, იმ ბოროტების გავლენისგან, რაც რუსეთმა იქ შექმნა და დატოვა და ვისაც დღევანდელი სოხუმის და ცხინვალის ხელისუფლება განასახიერებს, ვისთან დიალოგისკენაც მომიწოდებს ბატონი პაატა. ხო, ამისგან თავისუფალი სივრცე რო შეიქმნება, რა თქმა უნდა, იქ თემში იქაური ადგილობრივი ლიდერების გამოჩენა იქნება ფაქტორი. და ეგ გასათვალისწინებელი იქნება და რა თქმა უნდა, ამ მომენტში საქართველო როგორი ქვეყანაა, იქნება ფაქტორი იმისთვის, რომ იქ ადგილზე სამოქალაქო მშვიდობა იყოს და ძალის გამოყენება სულ არ სჭირდებოდეს. ოღონდ ძალის ფაქტორი ყოველთვის იარსებებს, იმიტომ რომ ვიმეორებ კიდევ ერთხელ, ამ პარაზიტული სიძულვილით აღსავსე ბოროტი სისტემის მემკვიდრეობა იარსებებს და მაგიტომ მოვიყვანე ღაზის მაგალითიც, ხო, რომ უბრალოდ გაგიშვი და ფულიც მოგეცე, არ არის საკმარისი, თუ იდეოლოგია საზოგადოებაში გამეფებულია, ასეთი, ანუ იქაც არიან ადამიანები, ვინც ამას ვერ ეთანხმება, მაგრამ როგორც რუსული აგრესიის დროს იყვნენ ეთნიკური აფხაზები, ვინც ქართული სახელმწიფო სამსახურში იყო და მოკლეს ამის გამო, ხო? და თან იქ საუბარი არ არის მარტო ეთნიკურ ქართველებზე, იქ მოკლეს და გამოაძევეს სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლები, ვინც არ აეწყო რუსულ რეჟიმს, ვინც ქართველების მიმართ სიძულვილში და მკვლელობაში არ მონაწილეობდა და ვინც დაიცვა ქართველები, ძალიან ცნობილი მაგალითია ხო ეთნიკური ბერძენი ქალის, ვინც მოკლეს ამის გამო, ხო, გმირულად ქართველები შეიფარა და ამის გამო მოკლეს. ისეთი ფაშისტური იყო ეს რუსეთის მიერ მოწყობილი ჯოჯოხეთი იქ. რაც შეეხება საკუთრებას, რა თქმა უნდა, აქ ამოსავალი პრინციპია, რომ საკუთრება ვისაც წაართვეს ძალით, იმას ეკუთვნის. რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს ვითარებები, სადაც რაღაც სხვა გამოსავალს იპოვი ზოგ შემთხვევაში, მაგრამ პრინციპად ეს უნდა აიღო. და იმ ადამიანებს, ვინც სხვის საკუთრებაში ცხოვრობენ, ხო, უნდა მიცეს საშუალება, თუ მათ არა აქვთ ჩადენილი კაცობრიობის წინაშე დანაშაული. თუ ისინი მიმღებები არიან საქართველოს კონსტიტუციის და ამ ახალი თამაშის წესების, რა თქმა უნდა, მიცე შესაძლებლობა და ამის უამრავი შესაძლებლობა იქნება, რომ იცხოვროს იქ, როგორც საქართველოს მოქალაქემ, როგორც მიმღებმა ქართული კონსტიტუციის. ოღონდ არა იმის ხარჯზე, რომ ვინც კანონიერი მესაკუთრე იყო, იმას უთხრა, რომ შენ ახლა რაიმე კომისიის დასკვნის შედეგად ამას არ მოგცემ, ეგ არასწორი მიდგომა არის. ანუ სხვა გზები უნდა გამონახო და არა იმის ხარჯზე, ვინც მსხვერპლი იყო. ზოგადად პრობლემა მე და ბატონ ბატას შორის, მათ შორის ამაში არის, ხო, რომ უნდა გაუგოთ იძახის ბატონი ბატა ნებისმიერ ადამიანს მოქალაქეში ვინცაც უნდა გაუგო. ნებისმიერ ჯგუფს, რომელიც რაღაც ნიშნით ერთიანია იქნება, ეს კულტურული, რელიგიური, უნდა გაუგო იმ თვალსაზრისით, რომ უნდა განიხილო როგორც თანასწორი მოქალაქე შენი. და ჩვენ ამ თვალსაზრისით პრობლემები ქართულ პოლიტიკურ კლასს გვქონდა წარსულში და დღევანდელი რეჟიმი ამ თვალსაზრისით კატასტროფულ ნაბიჯებს დგავს. ოღონდ ამის გაგება იმის ხაზგასმას კი არ ნიშნავს, რომ შენ როგორც ეთნიკურ აფხაზს გიგებ, როგორც საქართველოს მოქალაქეს გიგებ. მე და არა რაღაც როგორც რაღაც ჯგუფის წარმომადგენელს და მით უმეტეს იმ ადამიანებს, ვინც ჩვენმა მტერმა იქ დასვა ამ ბოროტების სამართავად, აი შენ გელაპარაკები რომ გაუგო აფხაზებს. არა. იქ ქართული სახელმწიფოებრივის გამართლების შემდეგ ფართო თვითმმართველობის პრინციპზე, მათ შორის რეგიონული თვითმმართველობის, ჩვენ ფედერალისტები ამის მომხრე ვართ, ოღონდ არა ეთნიკური ნიშნით. ანუ ბევრი მოდელი არსებობს, შეიძლება იმისთვის, რომ სხვადასხვა ჯგუფს ადამიანების არ ქონეს განცდა, რომ ვიღაცა იდომინირებს მასზე, იყოს რეგიონის შიგნით რაიონული როტაციის პრინციპი, ეგეთი რაღაცებიც მოფიქრებულა, ოღონდ არა სისხლის ანალიზებით და ეთნიკურობით. იმიტომ რომ ყველა საქართველოს მოქალაქეა და მან სხვაობა არის ის, რაც ჩვენ მტერს სურს და რაც ანგრევს სამოქალაქო მშვიდობას. ამიტომ მგონია, რომ რა თქმა უნდა, არ იქნება ეს მარტივი მემკვიდრეობა ბოროტების მძიმეა. იმ ადამიანების დასჯა, ვინც ჩაიდინა საოცარი სასტიკი დანაშაულებები, უნდა მოხდეს. იმ საზოგადოებაში უნდა მოხდეს გარკვეული თვალსაზრისით დენაციფიკაცია. ხო, ანუ იგივე რაც მოხდება ვთქვათ რუსეთი, რასაც ჩვება ეხა დონბასში და ყირიმში, ხო, რაც არ მოეწონა ბატონ პატას ეს პარალელი, ამ დროს პარალელი არის ზუსტი აბსოლუტურად. არა, წამოყვანდა ეს ბოროტება. არა, ესე არ მოეწონა, ესე არ გამოვა რა. სხვა თემები როცა შემოგაქვს, ამას გადავიდეთ იმ თემებში. ანუ არ მოგეწონა, ზუსტად ამას ადასტურებ ეხლა. ხო, სხვა თემის შემოტანა რომ მეწონა. არ არის სხვა თემა, მაგას გეუბნები, ანუ ერთი თემაა რუსული აგრესიის, სწორედ ამაშია პრობლემა. ხო, დიახ, ვასრულებ ბოდიში ოდნავ გადამიცდა. ხო, ამის განმუხტვა სჭირდება დენაციფიკაცია, ანუ იქ დიდი მტკივნეული გარდატეხვა უნდა მოხდეს ამ საზოგადოებაში, გააზრება იმისი, რა დანაშაული იქნა ჩადენილი. ხო და ამაში ქართული სახელმწიფო და ქართული საზოგადოება უნდა დაეხმაროს, მათ შორის იმ ადამიანების წახალისებით, ვინც ჯანსაღად უყურებს ამას, მათ შორის თავისი იდენტობის მქონე ადამიანების მომავლის თვალსაზრისით, ამიტომ მოვიყვანე მაგალითები, რომელიც ზუსტი არც ერთი არ არის გერმანიის ფაშისტების შემდეგ ან იაპონიის, ხო, ფაშისტების შემდეგ, ან იმისი, როცა უკრაინა მოახდენს დეოკუპაციას, რაც მარტივი არ იქნება და ეს არ არის მარტივი პროცესი. ამიტომ მე ეგ ამოცანამდე მივიდეთ თქვენი კითხვის სასწყისში, რაც თქვენ ბრძანეთ. და ამის შემდეგ მე ვთვლი, რომ ქართული სახელმწიფო, რომელიც ამ მომენტში ფორმაში იქნება, ამ პრობლემის გადაწყვეტას შეძლებს, იმიტომ რომ საქართველო ამ მომენტისთვის იქნება რესპუბლიკა, სადაც ყველა მოქალაქეს აქვს განცდა, რომ იქ მის კონსტიტუციური უფლებები დაცული არის და ეთნიკურობა არ არის განსაზღვრული. ყველა არის სახელმწიფოებრივად ქართული. კარგით. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ეხლა გადავიდეთ ბოლო შემაჯამებელ საუბარზე, სადაც გვექნება შემაჯამებელი ეპიზოდი, გექნებათ სამ-სამი წუთი და მოვახერხებთ, რომ დასკვნა გავაკეთოთ დღევანდელი დებატის და თქვათ ის ყველაფერი, რაც თვლით, რომ სათქმელი დაგრჩათ და ვერ მოასწარით. მოდი პაატა, თქვენ დაიწყეთ. ხო არა, დიდი მადლობა გიგა, ნამდვილად ბატონო გიგა, ქვია ეს ასეთ კარგი გამოვიდა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა საზოგადოების წინაშე ვლაპარაკობ და მკაფიოდ გამოიკვეთა ორი პოზიცია, ურთიერთსაწინააღმდეგო გარკვეულწილად, ვერაფრით ვერ შემავსებელი, თუმცა მე ვგრძნობ, რომ შეიძლება ამის შევსება მაგალითად რუსული კომპონენტი და ასე შემდეგ, თუმცა ჩემი პრინციპული საკითხია, რომ ცალსახად და მკაფიოდ პირდაპირი დიალოგი უნდა გქონდეს აფხაზურ მხარესთან, როგორც კონფლიქტის მხარესთან, როგორც მოლაპარაკებების მხარესთან, უნდა შევქნათ მისგან სუბიექტი, რათა მოლაპარაკებების და კონფლიქტის მხარის, რათა მომავალში მას ამ ორმხრივ სუბიექტურ ორ სუბიექტს შორის, არა სახელმწიფოთა შორის, არა საქართველოსა და აფხაზეთს შორის, არამედ კონფლიქტის მხარე აფხაზურ მხარესა და კონფლიქტის მხარე ქართულ მხარეს შორის, რათა მასზე დავაფუძნოთ ნებისმიერი ისეთი სახელმწიფოებრივი ფორმა, რომელიც იქნება ორივე მხარისთვის მისაღები. ამიტომ ჩემს ამას პრინციპული მნიშვნელობა აქვს. და აი ამას ამ რეალობის გათვალისწინება მოუწევს რუსეთს აუცილებლად, რომ იმ ფორმატით, რასაც უკვე გიგა ამბობს, რომ რუსეთი უნდა სუსტდება ამ პერიოდში, ჩვენ ვძლიერდებით, ჩვენი გეოპოლიტიკური კონტექსტი ძლიერია, კავკასიიდან რუსეთი რეალურად გადის, აშკარად ჩანს და აფხაზებს უნდა ვაჩვენოთ, რომ სად რჩებით, როცა უკვე აზერბაიჯანში ხედავთ რა ხდება რუსეთის მიმართულებით, რა ხდება ქვია სომხეთში, საქართველო ეხლა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ გვაქვს დიპლომატიური ურთიერთობები, არანაირი ინსტიტუციონალური ბმა ჯერ კიდევ და იმედი არ მოხდება, მაგრამ არ გვაქვს რუსეთთან, მაგრამ ასკად სხეულის მოძრაობებით ჩანს, რომ ჩვენ მივდივართ რუსეთის მიმართულებით, თუ ჩვენ მოვახერხეთ და კავკასია შევინარჩუნეთ რუსეთის გარეშე, მაშინ ბუნებრივია აი ამ ორხრივ ურთიერთობების რეალიზაცია 1000ჯერ უფრო იოლი იქნება აფხაზურ მხარესა და მე მგონი ეს იქნება მთავარი ჩვენი მიმართულება, იმიტომ რომ რუსეთი ჩვენი მხარდაჭერითაც და ჩვენი, თუ შეიძლება ასე თქვას, ხელშეწყობითაც და დასავლეთის ხელშეწყობითაც აუცილებლად გადის. მერე რას ვაკეთებთ? მერე არ უნდა ვიფიქროთ. დღეს უნდა ვიფიქროთ ჩვენ ამაზე, რა ხდება ამ შემთხვევაში. მადლობა ბატონო პაატა, გიგა. შეგიძლიათ თქვენ შეჯამოთ. ხო, ანუ იგივე შეცდომის გამეორება ხდება მძიმესი ბატონი პაატას მხრიდან და ძალიან საზიანოსი. ჯერ ერთი ჩვენ დისკუსია გვქონდა დღეს სოხუმში, ცხინვალში რა ტიპის სატელიტური სტრუქტურები წავთ მარიონეტული შექმნილი იმათთან დიალოგზე. და ის ხალხი არის მთლიანად რუსეთის ხალხი და ვითარებაც არის კონტროლებად რუსეთის მხრიდან. რაც შეეხება იმას რუსეთის აგრესიის განეიტრალების შემდეგ რა მოხდება, ამაზეც უკვე ვისაუბრეთ, ხო? ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ადგილზე თავისუფალ დერუსიფიცირებულ, დენაციფიცირებულ სივრცეში რა ინიციატივიანი ჯგუფები წარმოიშვება ჩვენი საქართველოს მოქალაქეების განურჩევლად ეთნიკურისა, იმათთან დიალოგი არის, ისინი თანამესაკუთრეები უნდა იყვნენ ჩვენი ქვეყნის. ამაზე ორი აზრი არ არსებობს და ყველა ვინც ამ ნიშნით მერე რამე განსხვავებებს დაწესებს, საქართველოს ინტერესების მტერი იქნება ეროვნულის. მაგრამ ამ არგუმენტით, რომ იქ მემკვიდრეობა მძიმეა და მარტივი არ იქნება, დღეს იმის გაკეთება, რაც ჩვენ მტერს სურს, ხო, რომ წარმოაჩინოს, რომ იცი რა, აქ რუსეთის პრობლემა კი არ არის, ან მარტო ეს კი არ არის. არა, აი იქ უნდა ელაპარაკოთ და ვერაფერზე ვერ მოილაპარაკებთ მაგ ხალხთან, გარდა იმისა, რაც ჩვენ დაგვაზიანებს. ეგ ბუნებრივად გამორიცხულია, იმიტომ რომ მტრის სამსახურში არიან დღეს, თუ ნახავთ რა ხდება იქ სოციალურ მედიაში, მე მაინტერესებს და უყურებ. ისტერიული ბოროტების ზეიმია, უკრაინაში საუმრად მიდიან, რუსული მანქანის ნაწილი არიან და ის ხალხი, ვისთანაც საუბარს და დიალოგს თავაზობს ბატონი პაატა, არიან ამ ყველაფრის მებაირაღტრეები. სიძულვილის და ეთნიკური ნიშნით ადამიანის განადგურების ნორმალიზაციის მთავარი რუპორები არიან. შეულებელია რომ იქ რამე მოხდეს, თუ ძალის პოზიციიდან არა ხარ. ძალის პოზიციიდან რო ვიქნებით, ხო? შეიძლება კომპრომისი მოგიწვიოს ბოროტების დანატოვარ რაღაცა ანკლავებთან საუბრის იმისთვის, რომ ნაკლები ზიანით და ნაკლები რისკით მოხდეს დეოკუპაცია. ეგ სრულიად დასაშვებია. მაგრამ ეს არანაირ კავშირში არ არის იმასთან მომავალ სამოქალაქო მშვიდობასთან ჩვენ ქვეყანაში, რომლის ნაწილიც არის აფხაზეთი. იქ მთავარი იქნება პირიქით ახალი ჩვენი საქართველოს მოქალაქეების წიაღში აღმოცენებული ადგილობრივი ლიდერების გაჩენა, რომლებსაც რა თქმა უნდა ქონდეთ განცდა, რომ ქართული სახელმწიფო არის მათი. და ამისთვის ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. მაგრამ ეს არანაირ კავშირში არ არის იმ ილუზიასთან და საზიანო მტრის პროპაგანდის გამეორებასთან, ხო, რომ გზა მომავალში ან განმოხტვის და იქამდე წლების განმავლობაში უკრაინის აგრესიამდე ამას იმეორებდა უამრავი და ევროპულ პოლიტიკურ კლასშიც კი ძირითადი ხაზი იყო ეს კატასტროფა, ხო, რომ ვერაფერს, აი თქვენ იმათ ელაპარაკეთ, იქ მოგვარდება ეს ყველაფერი. ეს რა თქმა უნდა იყო სიცრუე. და უკრაინაში, უკრაინის გმირულმა ბრძოლამ და ამ ტრაგიკულმა აგრესიამ, ტრაგიკულმა მსხვერპლის თვალსაზრისით უკრაინელი ხალხის რუსეთის, ეს შესაძლებლობა მოგვეცა რომ ეს გავანეიტრალოთ. და ეხლა ჩვენ რო ნორმალური, კი არა, ეროვნული მთავრობა გვყავდეს, ამით უნდა იყოს დაკავებული. მანამდეც კი სანამ ჩვენ ფიზიკურად გავაკონტროლებთ ტერიტორიას. ჩვენი პროექტი ფედერალისტების და ჩვენი მოკავშირეების აფხაზთა კრების თავისუფლების ინსტიტუტის ბუჩამდე იყო აფხაზეთი, ამის მცდელობა, რომ ჩვენ გვჭირდება განეიტრალება პოლიტიკურ კლასში ჩვენი მოკავშირეების ამ შხამის დანატოვების 90-იანებიდან. იმიტომ რომ ვიმეორებ კიდევ ერთხელ, როცა რუსეთი დასუსტდება და ჩვენ ფორმაში ვიქნებით და იმედია და მე მწამს რომ ეს არის ჩვენი ეროვნული გამოცადა, ეს პრობლემა არ გაქრება. თუ ის არის ისევ ეთნიკური, თუ ამ ხაზს მიუყვებიან, რომ ორი მხარეა, იმ ბოროტების დანატოვარს ექნება საშუალება ამით სპეკულირების და დამატებით ჩვენთვის პრობლემების შექმნის. ამიტომ ნარატივი უნდა იყოს ერთი, რუსული აგრესიის განეიტრალება ხდება. შემდეგ უკვე ჩვენ თანამოქალაქეებთან როგორ ვაშენებთ ქვეყანას, სადაც ფართო რეგიონული თვითმმართველობაა, სადაც არის იმის განცდა, რომ არავის იდენტობას საფრთხე არ ემუქრება, ამაში თუ გვინდა თავისუფალი სამყაროს კარგი გამოცდილების გაზიარება, ხო, სადაც სამოქალაქო ნაციონალიზმი, სამოქალაქო ერისმცირებამ სადაც გაიმარჯვა, კი ბატონო, და არა ცუდის, სადაც კომპრომისების შედეგად მიიღეს მოდელები ეთნიკური კვოტების, რომელმაც მოუტანა იმ ყველა ქვეყანას, სადაც ეს ქნეს, კატასტროფა ან ბომბზე ყოფნა. მადლობა. მადლობა დიდი ორივე თქვენგანს. საკმაოდ რთული და კომპლექსური თემა არის და დებატიც მსგავსი გამოვიდა. მე ვიმედოვნებ, რომ ძალიან მალე მოვახერხებთ რომელიმე გზით მაინც აფხაზეთის და სამაჩაბლოს დაბრუნებას და ჩვენი ერთადერთი სადებატო თემა ის იქნება ლოკალურად ვინ სად იცხოვრებს და როგორ. იმედია მაგის დროც ძალიან მალე მოვა. კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ. და მადლობა ბატონო. მადლობა გიგა. მაყურებელს დიდ მადლობას გადავუხდი ყურებისთვის. ასევე მოგიწოდებთ, რომ გამოყვეთ სხვა სოციალურ ქსელებზეც, გამოყვეთ მისმინეს Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. თვალი ადევნოთ ჩვენს გადაცემებს და გეტყვით, რომ ჩვენი გენერალური სპონსორი არის საქართველოს უნივერსიტეტი.